მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია ტელეკომპანია PKTV-ს ჟურნალისტური გამოძიების საათი, რომლის ავტორი და წამყვანი გახლავართ მე ჟურნალისტი ქეთი სესიაშვილი, ჩვენ განვაგრძობ ჟურნალისტურ გამოძიებას, უფრო სწორია რომ ითქვა ჟურნალისტურ მოკლევას საქართველოს ეროვნული კინოცენტრის თემასთან დაკავშირებით მე მინდა მაყურებელს შევახსენო რომ ჩვენ უშუალოდ ვსაუბრობთ პროექტზე მხატვრული ფილმის სრულმეტრაჟიანი ფილმის ყველაზე მოკლე დღე აი ამ პროექტთან დაკავშირებით და რომლის სცენარის ავტორები არიან ქალბატონი მაია არჩვაძე და ბატონი ალექსანდრე ჟღენტი თუ პირიქით უნდა მეთქვა ჯერ ალექსანდრე ჟღენტი და ქალბატონი მაია არჩვაძე და რეჟისორი გახლავთ მაია არჩვაძე პროდიუსერებსაც შეგახსენებთ ჩვენ გადაცემაში ყავდა კრეატიული პროდიუსერი ქალბატონი მარინა კერესელიძე და ჩვენ აღნიშნულ საკითხს არაერთი გადაცემა მივუძღვენით მე მაინც მიუხედავად იმისა რომ თქვენ მაყურებელი გაიგებთ თუ რა პრობლემებზე გვექნება საუბარი მაინც მინდა პატარა მიმოხილვასავით პრეისტორიასავით გავაკეთოთ თუ რატომ დავიწყეთ ჩვენ აღნიშნულ პროექტთან ან რას ეხება ჩვენი ჟურნალისტური გამოძიება 2018 წლის 28-30 აპრილის კონკურსი მიმდინარეობდა აი ამ რიცხვებში საქართველოს ეროვნულ კინოცენტრში სადაც განიხილებოდა სადაც შეტანილი იყო სხვა ფილმების დოკუმენტური იყო ეს მხატვრული ფილმები თუ ასე შემდეგ შეტანილი იყო სცენარები პროექტები და რა თქმა უნდა იყვნენ იქ ჟიურის წევრები ჟიურის თავმჯდომარე და ერთ-ერთი კონკურსანტი და ყველაზე მნიშვნელოვანი კონკურსანტი გახლდათ სწორედ ქალბატონი მაია არჩვაძე და რა თქმა უნდა ბატონი ალექსანდრე ჟღენტი და მათ ჰქონდათ მიტანილი სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმის ყველაზე მოკლე დღე პროექტი მოკლედ ჩვენ ამაზე ვცლად გვესაუბრება ბატონი ალექსანდრე ჟღენტი მას თავისი პოზიცია აქვს აღნიშნულ კონკურსებთან დაკავშირებით ჩვენ დავუკავშირდით არაერთ გზის საქართველოს ეროვნულ კინოცენტრსაც და კულტურის, სპორტის, მეცნიერების, განათლების სამინისტროს, თუმცა სანამ ეს ოთხივე სფერო ერთად იქნებოდა თავმოყრილი, მანამდე იყო კულტურისა და სპორტის სამინისტრო, ჯერ კიდევ იქიდან დავიწყეთ ჩვენ მათთან დაკავშირება, მაგრამ შეხვედრა ვერადავერ მოვახერხეთ, რადგან მუდმივად დაკავებულები იყვნენ დიდი ან პატარიანად ამ სტრუქტურების წარმომადგენლები, სწორედ ის პირები, რომლებთან შეხვედრა ჩვენ გვაინტერესებდა, იმიტომ რომ ჟურნალისტური ეთიკა მოითხოვს, როდესაც ერთ მხარეს უსმენთ, მეორე მხარესაც აუცილებლად უნდა მოусმინოთ. ამიტომ ჩვენ ახლა ბატონი ალექსანდრე მეტად დაკავებული პიროვნება გახლდათ, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ რიგი პრობლემების გადამოწმება და ჩვენ რიგი საკითხების გადამოწმება გვინდოდა, ბატონ ალექსანდრეს ვესტუმრეთ შინ. იმიტომ რომ ჩვენ აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ბატონო ალექსანდრე ძალიან მნიშვნელოვან თემებზე, რომელიც კულტურას, შემოქმედებას, ხელოვნებას და ბოლო-ბოლო კინოს ეხება. ყველაზე მოკლედ რამდენადაც რა თქმა უნდა ბატონო ალექსანდრე მე ახლა მოგესალმებით პატარა მონოლოგი გავაკეთე და მოსალმება ცოტა გვიან მომიწია მოგესალმებით ბატონო ალექსანდრე კეთილი იყოს ჩვენი ფეხი ჩვენ ტელეკომპანიის წარმომადგენლების ფეხი თქვენ სახლში მოკლედ ძალიან ძნელი სანახავი გახდით ბატონო ალექსანდრე და ამიტომ მოგვიწია თქვენთან შეხვედრა თქვენთან ბინაში აქ უფრო კომფორტულად ჩემი ნახვა როგორც კულტურის სამინისტროს ზოგიერთი ჩინოსნების არა ბატონო ალექსანდრე მაგას ნამდვილად ვერ დაგაბრალებ ნამდვილად გაინტერესებთ აი ეს თანამშრომლობა ჟურნალისტურ გამოძიებაში იმიტომ რომ სწორედ თქვენი განცხადების საფუძველზე მოგვიწია ჩვენ ამ თემის წამოწევა ბატონი ალექსანდრე მინდა მაყურებელს შევახსენო და ვინც არ იცის ვუთხრა რომ ბატონი ალექსანდრე ჟღენტი გახლდათ და ჯერჯერობით რა თქმა უნდა ისევ გახლავთ საქართველოს სახელმწიფო კინოკორპორაციის დამფუძნებელი ეს კინოკორპორაცია მან დააფუძნა 1990 წელს და ეს კინოკორპორაცია პრაქტიკულად 91 წლის ბოლომდე, უფრო სწორედ 92 წლის 6 იანვრამდე ფუნქციონირებდა.
ყველას კარგად გვახსოვს საქართველოში ამ პერიოდში რა მოვლენებიც იყო, პუტჩი მოხდა და როგორ დაინგრა და დაიწვა ყველაფერი, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ არსებობს კანონიერი ხელისუფლება, ამიტომ ჩვენ შეგვიძლია რომ აწმყოშიაც ვისაუბროთ ბატონო ალექსანდრე ამის თაობაზე. თუმცა 1992 წლის 10 იანვარს ეს კორპორაცია გაუქმეს და მის ადგილას დააფუძნეს საქართველოს ეროვნული კინოცენტრი. ასევე ბატონი ალექსანდრე გახლავთ საქართველოს რესპუბლიკის საპარლამენტო კინოცენტრის თავმჯდომარე. კინოკომისიის. კინოკომისიის უკაცრავად კინოცენტრი იმდენად ხშირად გამოვიყენე ახლა ეს სიტყვა რომ ისევ კინოცენტრი თქვი, კინოკომისიის თავმჯდომარე. და რაც მთავარია, ბატონი ალექსანდრე არის რეჟისორი, კინორეჟისორი და მის ფილმებს ჩვენი ტელევიზია ხშირად უჩვენებს ხოლმე მარტო ჩვენი ტელევიზია. მარტო ჩვენი ტელევიზია. სამწუხაროდ, მაგრამ ჩვენთვის საბედნიეროდ, იმიტომ რომ მაყურებელი თქვენ შემოქმედებას ჩვენი ტელევიზიიდან ეცნობა. და ერთსულოვნება წელიწადში ერთხელ ცოტნე დადიანსაჩვენებს, იმიტომ რომ გაუმარჯოს პრეზიდენტს, ცოტნე დადიანი, ქართული ფეხბურთი 100 წლისა და ამბავი აფხაზი ჭაბუკისა ჯერჯერობით, რაც ჩვენ ხელთ გვაქვს თქვენი ფილმები და იმედი არის რომ ბატონი ალექსანდრე კიდე მოგცემს ფილმებს აქვე ეთერში შეგიპირებთ. მოკლედ ბატონო ალექსანდრე, გადავიდეთ ხო ძირითად საკითხზე. ხო? მე მინდა გითხრათ, რომ იმ თემებთან დაკავშირებით, იმ პრობლემებთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ უკვე ორგზის წამოვწიეთ ჩვენი ეთერით, რაც აი ამ კონკურსებს და უშუალოდ თქვენი ფილმის პროექტს, თქვენ ხართ სცენარი სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმისა ყველაზე მოკლე დღე, რომელიც მაინც ასე გავთამამდები და ვიტყვი, რომ ეხება იმ ალბედით დღეებს და იმ ძალიან მძიმე დღეებს, რომელიც საქართველოს ერთ დღეს, რომელიც საქართველოს 90-იან წლებში დაუდგა და ეს იყო 91 წლის დეკემბერი, ალბათ 22 დეკემბერი. მაგრამ ამის პარალელურად შეიქმნა ფილმი ხიბულა, რომელიც ქართულმა საზოგადოებამ ნამდვილად ვერ მიიღო, იმიტომ რომ იქ გაყალბებულია ისტორია და უბრალოდ ქართულმა საზოგადოებამ შეურაცხყოფად მიიღო ის, რომ მისი პრეზიდენტის ვიად გამსახურდია როლის შემსრულებელი ნამდვილად არ წააგავს ვიად გამსახურდიას. და სადაც ეს ფილმი გაიტანეს საჩვენებლად, იქ საზოგადოებამ მხოლოდ და მხოლოდ აღშფოთება გამოთქვა. მე არ ვიცი, შეიძლება ვინმე მხარდამჭერი წავდა მის რეჟისორს ოვაშვილს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საზოგადოებამ ფართო მასებმა ეს ვერ მიიღეს. ამაზედაც მინდა რომ თქვენ ყველაზე მოკლე დღესა და ხიბულას შორის რაღაცნაირად ისაუბროთ, არ ვიცი, პარალელს გაავლებთ. მინდა რომ თქვენ შეაფასოთ თქვენივე ფილმის პროექტი და ხიბულას პროექტი, ეს რაღაც მომენტში თქვენი საუბრის დროს პასუხი რომ უნდა გავცეთ. კი, მაგრამ კიდევ მინდა რომ მოკლედ თქვათ და მაყურებელმა კიდევ ნახოს ჩვენი ეს გადაცემა 2018 წლის 30 მაისის გადაცემა და იქ ვრცლად მოისმენს აღნიშნულ თემაზე ბატონი ალექსანდრეს პასუხს. ახლა კი ბატონო ალექსანდრე, ჩვენი კითხვები, რომლითაც ჩვენ მივმართეთ საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრს ბატონ მიხეილ ბატიაშვილს და ეს გახლდათ 15 აგვისტოს 2018 წელს. იმაზე მე პასუხი მივიღეთ და იმ პასუხსაც წავიკითხავ და მე უკვე თქვენ გადმოგცემთ სიტყვას და თქვენ ისაუბრეთ. ვარენხით რომ პასუხი ჩვენ მინისტრისგან არ მიგვიღეთ. არა, რა თქმა უნდა, მაგას ვიტყვი, ჯერ ამოვიკითხავ რა კითხვებით მივმართეთ. გაცნობებთ, რომ საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს სისიპის ეროვნული კინოცენტრის ირგვლივ 2018 წლის განვითარებული მოვლენების შესახებ აიბ ჟურნალისტები და იურისტები დემოკრატიისა და ადამიანის უფლებებისათვის და მასთან არსებული ტელეკომპანია PKTV, იგივე პრესკავკასია TV, ექსკლუზიურად აწარმოებს ჟურნალისტურ გამოძიებას ჩვენთან შემოსული განცხადების, კერძოდ კი
კინორეჟისორების ალექსანდრე ჟღენტისა და მაია არჩვაძის, ასევე კრეატიული პროდიუსერის კინომცოდნე მარინა კერესელიძის მხრიდან ოფიციალური მიმართვის საფუძველზე, რაც კინოცენტრში 2018 წლის 18 წელს ჩატარებულ კონკურსებსა და კანონ პროექტების საქმეს ეხება. ჟურნალისტური გამოძიების ფარგლებში ტელეკომპანია PKTV-მა არაერთი გადაცემა მიუძღვნა აღნიშნულ საკითხს და ახლა კი კონკრეტულად ეროვნული კინოცენტრის მიერ საკონკურსო ფილმების დაფინანსების საკითხთან დაკავშირებულ პრობლემებს. მათ შორის საკონკურსო წარდგენილ სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმის პროექტს ყველაზე მოკლე დღე მე უკვე მოგახსენეთ სცენარის ავტორებისა და რეჟისორის შესახებ, ჟურნალისტური გამოძიების პროცესში გააჩნდა შეკითხვები როგორც ეროვნული კინოცენტრის, ისე უშუალოდ კულტურის და ასე შემდეგ სამინისტროს მისამართით. მოგახსენებთ, რომ ჟურნალისტური გამოძიების პროცესში გამოიკვეთა საკონკურსო და საექსპერტო კომისიების დებულებათა უხეში დარღვევები, ასევე 2018 წლის კონკურსის მიმდინარეობის პროცედურული დარღვევები, რომელიც ინიცირებული იყო კინოცენტრის დირექტორის მიერ. გაგვიჩნდა შეკითხვები. პირველი, თუ რატომ არ იქნა აცილებული ინტერესთა კონფლიქტი საექსპერტო კომისიის დაკომპლექტებამდე კულტურის სამინისტროსადმი დაქვემდებარებულ სისიფში, კონკრეტულად ეროვნულ კინოცენტრში. მეორე, რატომ დაჭირდა ინტერესთა კონფლიქტის გამოვლენას 82 დღე. მესამე, რატომ არ გამოცხადდა კინოცენტრის ოფიციალურ ვებგვერდზე კომისიაში მომხდარი ცვლილებების შესახებ, კერძოდ კომისიის ერთ-ერთი წევრის ჩანაცვლების თაობაზე, აქ საუბარი არის ბატონ ხალვაშზე და მე აქვე ვისარგებლებ მომენტით და ბარემ აქვე ვიტყვი ბატონო ალექსანდრე, რომ სწორედ აი ამ ხალვაშთან დაკავშირებით, რომ კონკურსი, რომელიც ტარდებოდა 2018, რომელზედაც გვაქვს საუბარი, ანუ 2018 წლის 28-30 აპრილის კონკურსთან დაკავშირებით, პირველი ტურის შემდეგ ერთ-ერთი წევრი, ბატონი ხალვაში იქნა მოხსნილი, თუმცა არის აქ საუბარი, რომ თითქოს თავისი განცხადების საფუძველზე წავიდა იგი დატოვა მან პირველი ტური. რამდენად კანონიერად მოხდა აი ეს ამბავი, მაინტერესებს კიდევ ერთხელ რომ გავუსვათ ხაზი, თუმცა ამ ზაზა ხალვაშის მიერ საკმაოდ ის აღტაცებული იყო აი ამ პროექტით, მან ვერც დამალა აღტაცება, ჩვენ რომ გავარკვიეთ ეს ყველაფერი და მან ვერ დამალა აღტაცება, რა თქმა უნდა, აღნიშნული თქვენი პროექტის თაობაზე ყველაზე მოკლე დღე და მაინტერესებს, რომ რა გახდა ზაზა ხალვაშის გათავისუფლების საკითხი, თუ ის მოხსნეს, რატომ მოხსნეს და თუ მან დაწერა განცხადება და ასე გაუჩინარდა, რატომ მოხდა ეს დარღვევა არის თუ არა ამის თაობაზე. მე ვფიქრობ, რომ არის დარღვევა. ახლა მეოთხე, კანონის მიხედვით ეროვნული კინოცენტრის დირექტორს ნიშნავს და ათავისუფლებს სისიპის შექმნილი უწყების ხელმძღვანელი, კონკრეტულ შემთხვევაში კულტურის, აღარ ვრცლად აღარ ვყვები ამ სამინისტროს ჩამონათვალი ძალიან ძნელია, ანუ კულტურის მინისტრი იმ შემთხვევაში თუ კი ფიქსირდება სისიპის ხელმძღვანელის მხრიდან მისი საქმიანობის განსაზღვრელი საკანონმდებლო ნორმატიული აქტებისა და შიდა განაწესის დარღვევა, რაც დაკავშირებული არის სამსახურებრივ გადაცდომასთან, უნდა წარმოადგენდეს საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს შესაბამისი დანაყოფის შესწავლის საგანს. ამ გარემოებიდან გამომდინარე და გაჩენილი კითხვების აპასუხოდ გთხოვთ მოგვაწოდოთ საჯარო ინფორმაცია თქვენდამი დაქვემდებარებული მინისტრს ვეუბნებით დანაყოფის მიერ ჩატარებული შედეგების თაობაზე, ან აღნიშნულ პრობლემაზე უახლოეს ხანებში ჩასატარებელი მოკვლევების შესახებ. და ბოლოს დაგვიკონკრეტეთ, რამდენად შეესაბამება ქართული ეროვნული კინოცენტრის დებულებებსა და რეგულაციებს კინოცენტრის დირექტორის ზურაბ მაღალაშვილის განმარტებები მოქალაქე მაია არჩვაძისადმი კონკრეტულ შემთხვევაში. და ვითხოვდით, რომ უახლოეს ხანებში გამოეგზავნათ მათ ოფიციალური პასუხი, ასევე ვითხოვდით ჩვენ, რომ ტენდენციური რომ არ უყოფილიყავით, ასე რომ არ გამორჩენილიყავით, ბუნებრივია, თქვენ რომ მოგისმენდით, მისთვისაც უნდა მოგვესმინა, მათაც უნდა შევხვედროდით, თქვენ აგერ სახლში მოგაკითხეთ, შინ მოგაკითხეთ, მაგრამ ისინი ვერაფრით თავიანთ სტრუქტურებში ჩვენ ვერ დავიჭირეთ. აი პასუხი მივიღეთ ჩვენს კითხვებთან დაკავშირებით, ბარემ მე მინდა რომ ჩემი მონოლოგი უცებ დავამთავრო და მე თქვენ გადმოგცეთ სიტყვა. და მხოლოდ ამ უნარით წავიკითხავ. ამ შემთხვევაში რომ შევცვალოთ ვერ
მომნახეთ, ხო? ვერ მომნახეთ, კარგით, ვერ შევხვდით. დაიძურეთ. და მათი აი ეს პასუხი მე წავიკითხავ მხოლოდ ბოლო ანუ რეზიუმეს. განცხადებაში მითითებული გარემოება, რომ კინოცენტრის მიერ გამოცხადებულ სადებიუტო სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმის ნაწარმოების 2018 წლის დაფინანსების კონკურსის ჩატარებისას ადგილი ჰქონდა საექსპერტო კომისიის დებულებების დარღვევებს ნაწილობრივ დასტურდება. ვინაიდან კონკურსანტსა და კომისიის წევრებს შორის ინტერესთა კონფლიქტის გამოვლენაც არ უნდა დაჭირვებოდა 82 დღე და კინოცენტრის წარმომადგენლებს არ უნდა დაეშვათ პროცესის ბოლო დღემდე გაჭიანურება, როცა უკვე პრაქტიკულად შეუძლებელი იქნებოდა კომისიის წევრის ჩანაცვლება. დანარჩენს მე ბატონი ალეკო გვეტყვის აღნიშნულთან დაკავშირებით, ანუ სამინისტრო აღიარებს, რომ აქ ადგილი ქონია ნაწილობრივ დარღვევებს, ანუ დანაშაული არის, ფიქსირდება დანაშაული, ოღონდ ნაწილობრივ. მოკლედ, ბატონო ალეკო, მე კიდევ მექნება ალბათ ჩართვები თქვენთან, თქვენი საუბრის მომენტში და თქვენ შემდეგ აუცილებლად იურიდიულ შეფასებას გააკეთებს ჩვენი ჟურნალისტური გამოძიების სამსახურის იურისტი ბატონი კონსტანტინე ფორჩხიძე და ის მოგვახსენებს მე თავის აზრს. და ბოლოს, ჩვენი ბლოკის ბოლოს მე თქვენთვის, არ ვიცი, სიურპრიზი მაქვს. თუ იმ სიურპრიზს მე გაგანდობთ და გეტყვით. ისე არ დავამთავრებთ ბლოკს. კარგით? კარგით, ბატონო ალეკო. ბოლო 30 წელია სიურპრიზებში ვარ და ამიტომ თქვენი სიურპრიზით საინტერესოა. ხო, რაღაცნაირი სიურპრიზია. კარგით, მე არ ვიცი ამის შესახებ თქვენიცი თუ არა, მაგრამ ალბათ ეჭვი მაქვს, მაგრამ არ ვიცი. კარგით, მოკლედ ჯერ თქვენთვის გადმომილოცავს ახლა ეს ბურთი და მოედანი თქვენია. და მოდით დავიწყოთ საუბარი, რა პრეტენზიები გაქვთ ეროვნულ კინოცენტრთან დაკავშირებით, ჩვენ თითქოს გავარკვიეთ ყველაფერი, პასუხებიც გაჩვენეთ, პასუხებიც გითხარით, მივიღეთ პასუხები და აი რაღაც გაქვთ ალბათ კიდევ ხო გარკვეული პრეტენზიები და მე კიდევ დავაზუსტოთ აი ამ კითხვებზე თქვენი პასუხი და მათ სამინისტროდან მიღებული პასუხის შეფასება გამიკეთოთ. უკვე ახალი სამინისტროდან. ხო, უკვე ახალი სამინისტროდან ჩვენ გიორგაძიდან დავიწყეთ, გიორგაძის პერიოდიდან, მაგრამ გადმოვედით ბატიაშვილის პერიოდში და ჯერ მაინც ვერ შევხვდით, ვერ მოვახერხეთ, იმიტომ რომ სულ დაკავებულია მინისტრი. დიახ. ჩვენ უშუალოდ მინისტრთან გვინდა შეხვედრა. კი ბატონო. დიახ. მე არ ვიქნები ცვლად მოსაუბრე, იმიტომ რომ უკვე ყველაფერი ნათელი ერთი რამ მინდა თქვა. ამ გადაცემას საკმაოდ ბევრი დაინტერესებული მაყურებელი ეყოლება. როგორც სხვათა შორის ძალიან ბევრმა ნახა ჩვენი პირველი მეორე გადაცემა. ამასაც ბევრი ნახავს და დაინტერესებული ნიშნავს იმას, რომ ალბათ უმეტესობა კინემატოგრაფისტები იქნებიან და ალბათ მათთვის ეს საინტერესო იქნება. ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ ამ პროექტში თავარი ფიგურა, რასაკვირველია, დამდგმელი რეჟისორი ქალბატონი მაია არჩაძე გახლავთ. ჩვენ გვინდოდა ქალბატონ მაიასთან შეხვედრა და გვეგონა რომ დაგვხვდებოდა მეთხოვე რომ მოსულიყო. მე როგორც ასაკით ყველაზე უფროს მანდეს რომ წარმოადგინო ჩვენი შემოქმედებითი ჯგუფი. რაღაც მიზეზთა გამო მარტო სამინისტროში არ არის ძნელი ადამიანების ერთად შეკრება და კითხვების დასმა ალბათ ჩვენთანაც ასეა. და ქალბატონი მაია არის უმთავრესი აქ ფიგურა, მაგრამ მე მაქვს იმის რწმუნება და უფლება, როგორც სცენარის თანაავტორს, ჩვენი შემოქმედებითი ჯგუფის სახელით ვისაუბრ. რამდენიმე სიტყვას ვიტყვი ქალბატონ მაიაზე. ქალბატონ მაია არის ჩემი და არა მარტო ჩემის აზრით ძალიან ნიჭიერი და ძალიან დაჩაგრული სრულიად უმიზეზოდ კინოხელოვანი. შესანიშნავი წინა სადიპლომო და შესანიშნავი სადიპლომო
ფილმი აქვს ქალბატონ მაიას, რომელიც დიდი მადლობა მინდა გითხრათ, თქვენმა ტელევიზიამ. დიახ, ჩვენ გავუშვით, დიახ. დიახ. და არა ერთ გზის სხვათა შორის და კიდევ ვაპირებთ ახლა გაშვებას. ჩვენ ხშირად გავუშვებთ ხოლმე მას. ქალბატონ მაია 22 წელია უცდის სადებიუტო ფილმის გადაღებას. ნებისმიერ ქვეყანაში ეს შეფასდებოდა როგორც არანორმალური მოვლენა. იმიტომ რომ რეჟისორი ისეთივე ფორმაში უნდა იყოს ყოველთვის, როგორც დაუშვათ სპორტსმენი. და ქალბატონ მაია ამის ნამდვილად ღირსია. მე ჩვენ ეს არა პირველი პროექტია, რომელზედაც ჩვენ მუშაობდა, არა პირველი პროექტია, რომელიც დაიბლოკა. ეგრეთ წოდებულ კინოცენტრში, სრულიად უსაფუძვლოდ და მე მგონი რომ ახლა ის მომენტია, როცა ყველაფერს უნდა თავის შეფასება მიეცეს და სპორტი ვახსენეს და ახლობით ისედევა 11 მეტრიანის გასატანად რო ემზადება ფეხბურთელი, ისეთ მდგომარეობაში ვიყოთ ჩვენ. იმიტომ ისეთი მასალები გვაქვს აქ და ისეთი საბუთები, რომ ყოველ დაუშვებელია, რომ ეს ასე დარჩეს და ჩვენ არც დავტოვებთ ასეთ მდგომარეობაში საქმეს. მინდა გითხრათ შემდეგი. დავიწყებ აი ერთი ფრაზით, რომ თავიდანვე ასე ვთქვათ, სიუჟეტურად გავამძაფროთ სიტუაცია. აუდიტის, შიდა მონიტორინგის და რაღაც არ ვიცი რა სახელწოდება იმას. შიდა მონიტორინგი თუ არსებობს, ალბათ სხვა მონიტორინგებიც არსებობენ უფრო მაღალი დონის. გარე მონიტორინგი. და არა მარტო საქართველოში, არამედ სხვაგან და ძალიან არ მინდა რომ ჩვენს ქვეყანას ეს ამბავი აცდეს. საქართველოს ევროიმაჟის წევრია ეს ორგანიზაცია ისე როგორც იუნესკო, კინემატოგრაფისტების საწევეს ვიხდით. მისი შტაბ-ბინა სხვათა შორის გახლავთ ყველასთვის ცნობილ ქალაქ სტრასბურგში. იქ კინოდაწესებულებაცაა და ჩვენი წარმომადგენელი ვიყავს, რომელიც ახლა მოსაუბრებას აწარმოებს ჩვენ სცენარის რომანად დაბეჭდვის თაობაზე. და თუ საჭირო შეიქმნა და მე როგორც ხედავ, არ არის გამორიცხული რომ ასე იყოს, ჩვენ მივმართავთ ევროიმაჟის ხელმძღვანელს ქალბატონ როტმანს. ახლა რაც შეეხება ამ ჩვენს საბუთებს. კი ბატონო. ძალიან ხანგრძლივი მცდელობის შემდეგ მეორე წელია უკვე ჩვენ რაც გამოვთქვამთ პრეტენზიებს კინოცენტრის მიმართ. მეორე წელია უკვე ჩვენ ბლოკავენ, ეს არა პირველი შემთხვევა არის, მივიღეთ ასეთი დასკვნა, როგორც იქნა. იქ წერია რომ ადგილი ჰქონდა დარღვევას. და თან წერია რომ ნაწილობრივ დარღვევას ჰქონდა ადგილი. ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ნაწილობრივი დარღვევა დაახლოებით ისეთივე რამ არის, რაც ნაწილობრივი ორსულობა. დარღვევა, რას ნიშნავს ნაწილობრივი დარღვევა? წარმოგიდგენიათ ინსპექტორმა ადამიანი რომ გააჩეროს და უთხრეს წითელ სინათლეზე გაიარე და ნაწილობრივად დარღვევა, ნაწილობრივი ჯარიმა გადაიხადა. დარღვევა თავის შესაბამისი თავისი ავტორია, თავის მუხლებით, რომელიც ჩვენ შემთხვევაში ხშირად დებულების დარღვევას უფრო სცილდება და სხვა სახის დარღვევა იქ და დამღვევი უნდა დაისაჯოს. სხვათა შორის ისეთნაირად რომ საზოგადოება მას იცოდეს და მას არ უნდა ქონდეს საშუალება შემდეგ იმოღვაწეოს ამ დაწესებულებაში და ჩვენთან დარღვევები საკმაოდ ასე ვთქვათ დემონსტრაციულ და თუნებავთ ხშირად თავხედურ ხასიათსაც ატარებს. და როგორც ჩანს ვერ გაიაზრეს თავის დროზე კულტურის სამინისტროში რა ხდება და პირველ რიგში ეს ქალბატონი მანანა ბერიკაშვილი იყო კინოს კურატორი. ის გათავისუფლდა ჩვენი გადაცემის აღარ იქნება კინოს კურატორი, იმიტომ კი არ ვამბობ რომ მე ასე თქვა ძალიან მომწონს. სრული უნავრობა გამოიჩინა.
ხა თქვენი თანამდებობიდანაც აფასებთ ამ მოვლენებს მე გეუბნებით როგორც კინოკორპორაციის დამფუძნებელსა და როგორც საპარლამენტო კინოკომისიის თავმჯდომარეს და უყვარ ძალიან ხშირად ასეთი განსაზღვრის მოქალაქე ეს რაღაც წერე მოქალაქე საბჭოთა კავშირის უბნის რწმუნებულის დროინდელი ისინი აქვს ფორმა მიმართვის ან მათ ასე ვთქვათ სამკეზებლებს და მე არ მინდა რომ ასეთი ვერა მოხდეს ახალ სამინისტროში სადაც რეორგანიზაცია და ძალიან მძიმე ტვირთი ჩაიბარეს მათ ამ კინოკორპორაციის დაულაგებელი სამინისტრო გადაიბარეს ასე ამბობ არა სამინისტროს გავ მე კინოცენტრში რომელიც აღმოცენდა კინოკორპორაციის ნანგრევებზე თქვენ იცით რა მოხდა იქ 1991 წლის 20 დეკემბერს ტყვიამქვევებით დაცხრილეს კინოკორპორაცია შემდეგ კი შეიძლება მოქალაქეთა ჯგუფი და სრულიად უკანონოდ გააუქმა ეს კინოკორპორაცია და ხელმწეს სახელმწიფო დაკვეთა დაიტაცეს ფული და რამდენი დაახლოებით 2.5 მილიონი საწყისი თანხა იყო მანეთი მაშინ და რაც ყველაზე საინტერესოა თბილისელები ვარ და აქ ამ ქვების წესია ჩემი კუთვნილი ჰონორარიც რამდენი შეადგენდა თქვენი კუთვნილი ჰონორარი? მნიშვნელობა თანამედროვეებით დაუშვათ მე მგონია $3,000, მაგრამ ამას მნიშვნელობა რა. როცა ამ ქვის წევრი სხვა ამ ქვის წევრს თბილისში ასეთ რამეს შეჰყადებდა ეს უკვე კონკრეტულად ვინ მონაწილეობდა თუ იცით გვარების ამაზე ცალკე გადაცემას გეკითხეთ თქვენ იქ მონაწილეობდა ამ სცენარის სახლის სიხარულის სამკომპლექსის სცენარი. მე მახსოვს ჩვენი ჟურნალი ბეჭდავდა თქვენ სცენარს პრეს პრემიერში იბეჭდებოდა უნიკალური სცენარი თბილისის ისტორიის თაობაზე ხატრული ფილმის. დიახ, არაჩვეულებრივი სცენარი სამწუხაროდ ბოლომდე ვერ დაიბეჭდა ჩემს. მე ვთვლი რომ ეს ველტჯერჯერობით შეჩერებული ამ ფილმსაც აუცილებლად გადავიღებ ჩვენ თუ არა სხვები ჩემი აზრით ეს საინტერესო და საერთოდ სახელმწიფო დაკვეთის ხელყოფა. დიახ. ეს არის სისხლის სამართლის უმძიმესი დანაშაული. დიახ. ნორმალურ ქვეყანაში და მე მგონი რომ საქართველოს ასეთ სტატუსს მალე დაიბრუნებს. ეხლა შემიძლია ძალიან ბევრი ვისაუბროთ ჩვენ პროექტს. არა, თქვენ კი ბატონო და იცით ბატონო ალიკო სანამ თქვენ ალექსანდრე სანამ თქვენ განაგრძობდეთ თქვენს იმას მე აქვე მინდა ჩავთო რომ ბარემ ამ საკითხზეც გამახვილოთ ყურადღება კომისიის წევრებზეც მინდა ერთ-ერთ წევრზე რომელსაც ქვია თემურ ბაბლუანი საკმაოდ ცნობილი კინორეჟისორი რომლის დამოკიდებულება საქართველოს პრეზიდენტ ზვიად გამსახურდია სადმე არ ვიცი ფართო საზოგადოებისთვის არის თუ არა ცნობილი მაგრამ მე მგონი ცნობილია მისი ანტიპათია საქართველოს პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიასთან დაკავშირებით და კომისიის წევრი რომ იყო ის აი ამ კონკურსის დროს ამანაც რამე გავლენა ხო არ მოახდინა თქვენს კინოპროექტზე თქვენ გულისხმობთ უნდა მეკითხა ეს თუ არა ძალიან მაინტერესებდა დიახ იმიტომ რომ გაიმარჯვა ხიბულამ და ვერ გავიდა აი მე გეტყვით დიახ ყველაზე მოკლე დღე რომელიც უშუალოდ ასახავდა აი 90 კომისიის წევრი იყო დიახ 2017 წელს ჩვენი პროექტის გამოკვა მაშინ დაიწყეს და 7-ვე მოაწერა ხელი ასეთ რამეს ამას ქვია პროექტის შეფასება ეპოქის აღდგენისათვის საკმაოდ ბევრ კომპონენტში არის მისაღები დამაჯერებლობა იმისთვის სათანადო ხარისხის და სტანდარტის მქონე ხარისხი რა მე ვაჩვენებ ფსიქიატრს. ფსიქიატრს თუ ფსიქოლოგს? ფსიქიატრს. და თქვა რომ ეს არის იდიოტიზმი. პირდაპირ ასე თქვა? არა, თუ ვინმეს ეს არ მოწონს, შეუძლია ასე ვთქვათ, შემოგვედაო. კიდევ წაიკითხეთ, რა ჩვენ მე მახსოვს ხო ეს ამოვიკითხეთ, და კიდევ წაიკითხეთ.
ეგ ადგილი. ეპოქის აღდგენისათვის 7-ვე მოაწერა ხელი. ანუ 7-ვე აწერს ხელს, აი როგორც და კიდე ჩამოვთვალოთ კონკურსანტების გვარები. ეპოქის აღდგენისათვის საკმაოდ ბევრ კომპონენტში არის მისაღები დამაჯერებლობა იმისთვის სათანადო ხარისხის და სტანდარტის მქონე ხარისხი. ამით რას ამბობენ, რა უნდოდა მე გეტყვით, ჯერ ერთი აქ შეკითხვა ჩდება კინოცენტრის ხელმძღვანელმა ეს ადამიანები ამოირჩია, მე არ ამგონია რომელიმე ამას შეგნებულად დაწერდა. მათ ხელი მოაწერეს, შეიძლება უკვე დაწერილზე არ ვიცი. არ ვიცი მე ამის თქმა არ შემიძლია, მაგრამ საქმე ისა რომ ვისაც ხელი აქვს მოწერილი, ესე იგი ამან ეს თქვა. ხო. აი ასეთი კომისიის შემდგენელი კინოცენტრის ხელმძღვანელი მომენტალურად ხელმძღვანელობის მიერ უნდა ყოფილიყო განთავისუფლებული ამ თანამდებობიდან და აი ამ კომისიის წევრებს სამუდამოდ უნდა აეგზალოთ საერთოდ კონკურსების შეფასება. თქვენ წარმოგიდგენიათ რამხელა პასუხისმგებლობას იღებდა და თან ეს ძალიან ცინიკური რამ არის. და თან ეცეთ მე აქედან ვერ გამოვიტანე დასკვნა რა უნდა და მე გამოვიტანე ძალიან მარტივი დასკვნა, იმიტომ ვინც ეს გააკეთა, ვინც დაწერა და ვინც ესენი შეკრება. ისინი სათანადოდ ვერ მოიქცნენ, ვერც როგორც ხელმძღვანელები, ვერც როგორც ქართველები და ვერც როგორც ნორმალური ადამიანები. ამიტომ ხელი დააფარეს ამათ კულტურის სამინისტროში და საშუალება მისცეს კინოცენტრის დირექტორს შემდეგ განეგრძო თავისი მოღვაწეობა და ახალი კონკურსი ჩაეტარებინა. და ახალ კონკურსში კიდე მე მხოლოდ ჩვენ პროექტზე ვიტყვი, მაგრამ ჩვენ პროექტში როგორც ლაკმუსის ქაღალდი აჩვენებს მდგომარეობას ქართულ კინოში და არა მარტო კინოში. აი ამასთან დაკავშირებით მოხდა ის, რომ შემდეგ, როდესაც დაუსჯელობის სინდრომი განხორციელდა იქ, ბუნებრივია წელსაც ასეთივე რამ გააკეთეს მათ. 82 დღის შემდეგ რაღაც შემოიყვანეს ისეთი წევრი კომისიაში, რომელსაც სხვა პრობლემა აქვს, ასე ვთქვათ, სამართლებრივი, პირადად ჩემთან. ასევე ერთ-ერთმა კომისიის წევრმა დაწერა, რომ თქვენო წარმოდგენილი არ გაქვთო დაფინანსება ალტერნატიული რაც სიცრუეა და ამის გამო ისედაც კაცნაკლულ ჟურის წევრებში იყო ის გარეული დაგვაკლო ქულები. ეს უკვე არ არის მარტო, ასე ვთქვათ, დებულების დარღვევა. ეს უკვე სხვა რამ არის და რასაკვირველია, თქო, თვალში ვეპატარებით მათ. ბოდიში ამ სიტყვისთვის, როგორც კოლეგები, როგორც მოქალაქეები, ეს სიტყვა მე ძალიან მომწონს, აქ ძალიან ხშირად ხმარობენ ჩვენი ოპონენტები. მეც ვიცი რა, ესეთის დილობის ამბავია ეს. საქართველოში, როდესაც წერენ კავკასიაში და საქართველოში წერილს მე იმ მოხელეს გულისხმობთ, რომ მინისტრები და მოადგილეები არის არ წერენ. ბატონობით მიმართავენ ადამიანს და ამდილოსნებს ქალბატონობით. მათ ეს თუ არიციან, ბევრი რამე არიციან ამის გარდა ალბათ კიდე და ეს ჩანს. აი ამის შემდეგ მოხდა ის რაც მოხდა აქ და ბუნებრივია რომ ყოლა დაუშვებელია ასეთი ადამიანების მიერ მილიონობით სახელმწიფო თანხის გადანაწილება. ესენი არ არიან პირველი რანგის მოხელეები. პასუხი მოეთხოვება სამინისტროს და პირველ რიგში სამინისტროს ხელმძღვანელს. ანუ მინისტრს. პასუხს მე ვგულისხმობ არა რაღაც კრიმინალურს. არამედ პასუხი უბრალოდ უნდა გაქცეს მან ამაზე. ხო გახსოვთ? კი, პასუხს მისგან მოველიო. ციტატას ვიტყვი ახლა კულტურის. მაშინ ახლა ბოლოს გემახსოვრებათ რაც გააკეთა. ხო? როდესაც მოისმინა რა ეს ისტორია, პასუხს ვინც მისგან რომ მოელოდა, მოისმინა რა ეს ისტორია, რა ქნა ბატონო ოლეგო? რა ვიცი, აკაკის კარგად აღწერილია. შუბში?
დაიხალა ცხელი თქვი, ხო? მიჭედა ცხელი თქვი. წამლის კვამში მახსოვს და რაღაც. მაგრამ ხო, ეხლა ალბათ უფრო მარიხუანას კვამლია მოდაში და თემურ ბაბლუანძეც მიპასუხეთ, აბა. რა, იყო ეს კაცი ამ კომისიის წევრი და მანაც დაწერა როგორც სხვებმა ამას ხელი მოაწერა. ეს საერთოდ კოლეგებზე არ საუბრობ. არა, კი არ საუბრობ, მე მარტო კოლეგებზე ნებისმიერ ადამიანს, მაგრამ ამ შემთხვევაში უმართებულო იქნება მაგის დრო ცალკეა და სხვა, ასე ვთქვათ, ვითარებაში, მაგრამ ამ შემთხვევაში კოლეგიალურად მე მგონი ეს არ არის სწორი. არა მარტო ის სხვებმაც ვინც ამას ხელი მოაწერეს. ძალიან ცუდ რამეს მოაწერეს ხელი და ეს სამარცხვინო საბუთია. თორე ვინ რა გააკეთა? ძალიან დიდ ბოდიში თქვენა, მე კინოკომისიის თავმჯდომარე და მე ძალიან კარგად ვიცი. ეს იმასთან შედარებით არაფერი არ არის. და არსებობს ასეთი ინგლისური ანდაზა, ვინც შუშის სახლში ცხოვრობს, იმან ქვა არ უნდა ისროლოს. არ ვუჩებდი მე ჩემს კოლეგებს, რომ ასეთი რამ შექმნან ასეთი საბუთი, იმიტომ რომ უსამართლობასაც თავის რაღაც საზღვარი აქვს, ძალიან დიდი უსამართლობაა. თქვენ ასევე უსამართლოდ მიიჩნევთ იმ ამბავს, როდესაც მე თქვენ გაგაგებინებთ, რომ დაგიკავშირდით აი და მაგის თაობაზეც მოვედი, რომ ჩვენ უფრო ვრცლად, აი გავრცობილად გვეთქვა რა პრეტენზიები გაქვთ თქვენ კიდევ, აი რამ არ დაგაკმაყოფილათ კინოცენტრის და სამინისტროს პასუხებიდან გამომდინარე და სანამ კამერასთან დავსხდებოდით, თქვენ ასეთი რაღაც მითხარით, რომ აი ამ 82 დღესთან დაკავშირებით, ანუ პასუხმა არ დაგაკმაყოფილათ, ხო, 82 დღესთან დაკავშირებით. არა, ეს 82 დღე არის ერთ-ერთი ფაქტორი. დიახ. თავად არ იქ მილიონი სხვა რაღაცაა, მაგრამ ესეც საკმარისია იმისთვის, რომ ბათილად იყოს ცნობილი ასეთი ამ და მე ერთსაც გეტყვით. როდესაც რაღაც დარღვევები ხდება, იურიდიული თვალსაზრისით არ იყო იურიდიული თვალსაზრისით რომელიც 81 და ის კაცმა თქვა რომ არა გაქვთო დაფინანსება და ქული დავუყო. დიახ, აი ამ ალტერნატიულ დაფინანსებაზე ბოლოს მინდოდა მეკითხა. შუა კონკურსში გამოაკლეს ადამიანი შემფასებელი, რომელიც ჩვენ ხარჯს ვიჭერდა. რომელთანაც სხვათა შორის, ხო, და სხვათა შორის ძალიან კარგად შეაფასა და სხვათა შორის ისე წარმართეს შემდეგ კონკურსი თითქოს ჟური მთლიანი შემადგენლობით იყო. კაცნაკლული არ იყო და სხვათა შორის კომისიიდან გასვლასაც თავის წესი აქვს და თავის პროცედურა. კონკრეტულად? კონკრეტულად მე თუ არ იმიტომ რომ თქვენ ამაზედაც დაუხთ, რომ 5 დღე მე კი არ დავუხ, მე უბრალოდ ვეუბნები თორე დიახ. ამას მოევლება თავის დრო. გასვლასაც თავის დრო შუა კონკურსიდან ეს იგივე მე ძალიან მიყვარს სპორტული შეჯიბრება, რომ შუა თამაში მსაჯი მოხსნა და გაიყვანა. ხო, თქვენ ცნობილი ფეხბურთელი ხართ, ხო? არა, უბრალოდ სპორტული ფილმების რეჟისორი ვარ და ამაშია. ამიტომ საერთოდ ძალიან ბევრი მავნებლობები არის ამ ორგანიზაციაში. უკვე შეიძლება აშკარად ითქვას, ეს მე არც იმ მდგომარეობაში ვარ და არც იმ ასაკში ვარ, რომ ვინმეს ბოდიშები უხადო ასეთი რამის გამო. ოვაშვილი იყო ხო კონკურსის მონაწილე? ეს მეორე მაშინ დიახ და ასევე თავმჯდომარე კინოცენტრის თავმჯდომარე მაღალაშვილი, რომელიც იყო ელდარ შენგელაიას ფილმის პროდიუსერი, ხო? ხო. და მე ნაბოთ ხო, ეს ცალკე და ეს იცით რაშია საქმე. აქაც დარღვევა მე გეტყვით. ჩვენი პროექტის, ასე ვთქვათ, მე ეს კითხვები თვითონ ზურაბ მაღალაშვილს მინდა რომ დავუსვა, დიახ. ხო, თუ მონახეთ. ხო. მაგრამ ეს მთავარი არის მთავარი პასუხისმგებელი ვინცაა, ვისგანაც ასე ვთქვათ პასუხს მოველით. თან კონკრეტულად უნდა იყოს დაწერილი. ჩვენ არ თვითონ კონკურსი დამთავრდა.
იმიტომ რომ დარღვევა უნდა შეამოწმონ საერთოდ აუდიტის აი ამ სამსახურმა ძალიან ცუდად არაკვალიფიცირებად შეასრულა თავის სამუშაო. რატომ უნდა მაფასებდეს დაუშვათ მე როგორც კინემატოგრაფისტი ბუღალტერი. ანის უნდა იყოს კინოსამართლის სპეციალისტი. ანუ თქვენ ამბობთ რომ თქვენ არ მიგიღიათ კომპეტენტური პირისგან ხო პასუხი? კომპეტენტური პირიც რო ყოფილიყო, ასეთი პასუხი თუ იქნებოდა ეს კომპეტენტური პასუხი არ მიგიღიათ. კინოსამართლის მე კინოკომისიაში როდესაც ვიყავი, ძალიან გვიჭირდა ეს ძალიან იშვიათი სპეციალობაა. და თუ მათ ასეთი გასაჭირი ჰქონდათ ამ სპეციალისტების მოემართათ ჩვენთვის და ვასწავლიდით ჩვენ სად. თუ არა და საზღვარგარეთ ასე თქვა და თუ ამასთან დაკავშირებით სხვა ზომის მიმართეთ გამოინახება კინოსპეციალისტი რომელიც ამას შეაფასებს და ეს არ ვარგა. ბატონო ალექსანდრე, მე მინდა თქვენ რომ გაუგზავნეთ სამინისტროს ბატონ მიხეილ ბატიაშვილს, თქვენ და ქალბატონმა მაია არჩვაძემ თქვენის ნებართვით მე რა თქმა უნდა მეც მივიღე ხო ერთ-ერთი ეგზემპლარი და თქვენ აი რას მოითხოვთ მათგან რომ პასუხი გაეცეს, ანუ თქვენ არ დაგმაყოფილდით, რა თქმა უკვე აღნიშნეთ კიდეც რომ არ არის კომპეტენტური პასუხები და აგერ ფსიქიატრთანაც კი მიხვედით ამის თაობაზე. ფსიქიატრი ჩვენთან მოვიდა გამოვიძახეთ ჩვენ ყავს. რომ დიახ, ენახა ეს პასუხები. მე ამას გეტყვი, ძალიან ნიშანდობლივი რამ არის, აქაც საბჭოთა სისტემის რუდიმენტებია. ყოველთვის ცდილობს მაღალი რანგის ჩინოვნიკი გადამისამართოს მოქალაქე უფრო დაბალი რანგის, ესე იგი მინისტრი მოადგილესთან, მოადგილე ვიღაცასთან, აი აქ მაღალაშვილთან, მე ის კიდე ვიღაცასთან და ასე შემდეგ და იცით რა, ასეთი რამის გაკეთება ალბათ ამ შემთხვევაში არ ვრჩევდი მე ამას. კი ბატონო, თან ძალიან ბევრი დრო გავიდა უკვე სხვათა შორის. ძალიან ბევრი დრო გავიდა და მე უცდი თუ კიდევ მიეცემა კინოცენტრის დირექტორს და იქ ჯანელიძის დროინდელი კონტინგენტია იქ დარჩენილი, იმათ კიდე კონკურსი გამოაცხადო და კიდე ასეთი რამე ჩაიდინო, ეს ნიშნავს რომ დღევანდელი ახალი ბევრი სამინისტროებია ვერ დავიმახსოვრე, ნიშნავს რომ ხელს აფარებს უკვე ისეთ ადამიანებს, რომლებიც უკანონობას ჩადიან და ამას დაუჯელობის სინდრომის სახე აქვს. წაიკითხეთ აი. კი ბატონო, მე მინდა მაყურებელს წამოვკითხო, ანუ ამ სერიოზულმა სამინისტრომ, რომელიც 4 სფეროსაგან შედგება, კულტურის, განათლების, მეცნიერებისა და სპორტის მინისტრმა მიხეილ ბატიაშვილმა მოგწერა თქვენ პასუხი უფრო სწორედ მისმა წარმომადგენლობამ, მაგრამ კიდე გავიმეორებ, პასუხები იმდენად არაკომპეტენტური იყო, რომ როგორც ჩანს, კადრების ნაკლებობას განიცდიან პროფესიონალი კადრების, რომელთაც შეუძლიათ რომ კომპეტენტური პასუხები გაგცეთ. ამიტომ, რადგან ვერ მიიღეს შესაბამისი პასუხები, ბატონი ალექსანდრე და ქალბატონი მაია არჩვაძე წერენ ისევ ბატონ მიხეილ ბატიაშვილს, მინისტრს და მოითხოვენ პასუხებს კომპეტენტურ პასუხებს. მეორე პასუხი არ მივიღია, აუცილებლად მივიღებთ, როგორც აი ხო ვაიძულეთ რომ მეღიარებინათ რომ დანაშაული იყოს. მე არ უნდა ვაიძულოთ, უბრალოდ მივმართავ თხოვნით რომ ყველაფერს თავის ვადა და პროცედურა აქვს. კი ბატონო, და თან კიდე შეგახსენებთ, კიდევ ერთ გზის შეგახსენებთ და მრავალგზისაც თუ კი საჭირო იქნება, რომ ბატონი ალექსანდრე ჟღენტი გახლავთ საქართველოს სახელმწიფო კინოკორპორაციის დამფუძნებელი 1990 წელს დააფუძნა მან ეს კინოკორპორაცია
და ეს კორპორაცია 92 წლის 6 იანვარს დაანგრიეს და მის ადგილს 10 იანვარს უკეთესად 6 იანვარი ხო სულ 6 იანვარი მოხდა და 10 იანვარს დაანგრიეს და მის აი ამ ნანგრევებზე შეიქმნა ეროვნული კინოცენტრი და ასევე ბატონი ალექსანდრე გახლავთ საქართველოს რესპუბლიკის საპარლამენტო კინოკომისიის თავმჯდომარე, ასე რომ მე შემდეგ კითხვა მექნება მასთან როგორც აი ამ თანამდებობის პირთან კონკრეტულად და გეტყვით, მაგრამ მე მანამდე ამოვიკითხავ ჩვენმა კომისიამ დაამთავრა მუშაობა ქუჩამდე ცოტა ხნით ადრე და საკმაოდ წარმატებით, თუმცა დღეს რაც არის ქართულ კინოში არასაბჭოური სისტემა ეს ჩვენი კორპორაციის დიახ, მე ამასთან დაკავშირებით მინდა რომ კითხვა დაგისვათ და ვინ მუშაობს იქ, რას აკეთებს და რა მოუტანა ამან საქართველოს კინოში. მაგრამ თვითონ სტრუქტურა ასეთია და გარწმუნებთ ყველაფერი იქიდან მინდა აუცილებლად, იმიტომ რომ ეს ტრადშობილი, რუდიმენტური რაღაც დაწესებულება, სადაც აშკარად თაღლითობას აქვს ადგილი და თან აქტივებული და დოკუმენტურია და ამას ვერსად ვერავინ ვერ გაიქცევ. და მინდა ბატონ მინისტრს, ბატონ მიხეილ ბატიაშვილს ვუთხრა, რომ ბატონმა ალექსანდრემ კარგად იცის, რას ითხოვს და რატომ აქვს მას აღნიშნულ კონკურსებთან პრეტენზია არაუბრალოდ და რატომ ითხოვს ის კომპეტენტურ პასუხებს. ამიტომ თქვენ ვალდებული ხართ რომ ჩვენ მოგცეთ კომპეტენტური პასუხები იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელსაც ახლა მე თქვენ ამოგიკითხავთ, ეს კიდევ ხას გავუსვამ, ეს არის ბატონი ალექსანდრეს და ხალბატონი მაია არჩვაძის რეჟისორების, სცენარის ავტორების მომართვა თქვენდამი, რომელზედაც როგორც ბატონმა ალექსანდრემ ამ წუთას ეთერში განაცხადა, უკვე 2 თვეა პასუხი არ მიუღია. მე ამოგიკითხავთ თარიღს 21 სექტემბერს არის 2018 წლის 21 სექტემბერს არის მომართული თქვენთან. არა, ეს დაწერილია რამდენიმე დღით გვიან, მაგრამ არა აქვს მნიშვნელობა ბატონო ალექსანდრე, კარგით იყოს 1 ოქტომბერი. ცდილობენ 1 დღე, 2 დღე, 3 დღე და კი ბატონო, კარგით. არ შველის ეს. უკვე ვადაშიაც აღარ ჩდება, იმიტომ რომ ყველაზე მაქსიმუმ 30 კალენდარულ დღეში უნდა გაცემულიყო პასუხი, ყველაზე მაქსიმუმ და აქ რამდენადაც ვიცი 10 სამუშაო დღეში იყო პასუხი მისაღები. ასე რომ ვადას გადაჭარბებული აქვს, მოკლედ ამოვიკითხავ. მისაღები იმისგან, ვისაც წერენ, იმის ხელმოწერით უნდა იყოს. კი ბატონო, ვისაც წერენ თქვენ წერთ ბატონ მინისტრს, ეს უკვე ვთქვი. რა თქმა უნდა, უკეთესად დამაკვალიანებ შემდეგ ჩვენი იურისტი ბატონი კონსტანტინე ფორჩხიძე, რომელსაც აუცილებლად შევხვდები აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით და ის გვესაუბრება, მაგრამ ახლა მე ამოვიკითხავ ამას, თქვენ რას ითხოვთ. პირველი, ანუ ბატონ მინისტრს, მიხეილ ბატიაშვილს ეკითხებიან ბატონი ალექსანდრე და ქალბატონი მაია. პირველი, აშკარაა, რომ შიდა აუდიტის და მონიტორინგის სამსახური, ისევე როგორც ძველი, უკვე არარსებული კულტურისა და სპორტის სამინისტრო და ჩამოყალიბების პროცესში მყოფი განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო, სათანადოდ ვერ გარკვეულან პროექტის ყველაზე მოკლე დღე არაერთგზის დაბლოკვის მცდელობის მიზეზებში და ზოგადად პროექტის მნიშვნელობაში. მეორე, ჩვენ კინოცენტრის დირექტორს ბატონ ზურაბ მაღალაშვილს ვადანაშაულებთ 2 წლის განმავლობაში მიზანმიმართული პოლიტიკური პროვოკაციის მოწყობის მცდელობაში. ეს საკითხი მხოლოდ კინოსფეროს არ განეკუთვნება და ალბათ უპრიანია მისი განხილვა უშუალოდ მინისტრის მონაწილეობით მოხდეს. მესამე, სამინისტროს შიდა აუდიტისა და მონიტორინგის სამსახურის მიერ ჩატარებული ინსპექტირება მიგვაჩნია არადამაკმაყოფილებლად. მეოთხე, როგორც აღვნიშნეთ, ვითარების ინსპექტირების დასკვნაში პასუხი არ არის გაცემული ჩვენს მიერ დასმულ ყველა კითხვაზე, ხოლო იქ, სადაც პასუხში დადასტურებულია დებულების დარღვევა, მისი შეფასება ამ დარღვევის სიმძიმეს არ შეესაბამება. მე უბრალოდ მხოლოდ ამ კითხვებს ვკითხულობ, მინდა იცოდეს ბატონმა მინისტრმა და ჩვენმა მაყურებელმა, მაგრამ განცხადება საკმაოდ ვრცელია, ასე რომ სამინისტროში შესულია, არ ვიცი რამდენი გვერდიანია, 6 გვერდიანი განცხადება და მე ამას უბრალოდ სრულად ვერ წავიკითხავ აქ.
მეხუთე მიგვაჩნია რომ შიდა აუდიტისა და მონიტორინგის სამსახურების მიერ დაფიქსირებული უხეში თუნდაც ერთადერთი დარღვევა მხოლოდ საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის მოძიების რეკომენდაციით არ უნდა შემოფარგლულიყო. ეს ალბათ თქვენი სიტყვებია, იმიტომ რომ ბრჭყალებშია ჩასმული და სხვა სახის რეაგირებას მოითხოვდა. მე-6 საერთაშორისო საექსპერტო შეფასებას საქართველოს ევრიმაჟის წევრია და იხდის ყოველწლიურ საწევროს, თუ საჭირო გახდა და ეთყობა ეს ასეა, ჩვენი ძალისხმევით ჩავატარებთ, თუმცა ჩვენი სურვილია, ჩვენი პროექტის სრულია დაუმსახურებელი დაბლოკვა საქართველოსშივე აღმოიფხრასო. მე-7 რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ კინოცენტრს, მისი საქმიანობის გაგრძელება ამ კადრებითა და მეთოდებით სრულიად დაუშვებლად მიგვაჩნია. მე-8 2018 წლის სადებიუტო სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმების წარმოების დაფინანსების კონკურსი დასრულებულად არ მიგვაჩნია, თუნდაც იმ დასკვნის საფუძველზე, რომელიც თქვენი სამინისტროს სტრუქტურაში არსებული სამსახურიდან მივიღეთ. ყოველივე ზემოაღნიშნულიდან გამომდინარე, მოვითხოვთ პირველი დარღვევებით ჩატარებული კონკურსი ჩვენი პროექტისათვის დასრულებულად არ ჩაითვალოს, მეორე ბატონი ზურაბ მაღალაშვილი დაუყოვნებლივ ჩამოშორდეს კინოცენტრის ხელმძღვანელობას და მე-3 ჩვენს პროექტთან ყველაზე მოკლე დღე დაკავშირებული არაერთი დაფიქსირებული და აქტირებული დარღვევის შემდეგ ჩვენი მომავალი ფილმისთვის, როგორც განსაკუთრებულად დაზარალებული პროექტისთვის გამოიყოს კულტურის სამინისტროს მონაწილეობით ამ ფილმის გადაღებისთვის საჭირო თანხა. დარწმუნებულები ვართ, საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო ამას შეძლებს, მით უმეტეს ამის პრეცედენტი არსებობს. რომელ პრეცედენტზე გაქვთ ბატონო ალექსანდრე საუბარი? წერილობით თუ უნდათ ისე პირადი შეხვედრის დროს შევხვდებით მინისტრს და ვაჩვენებთ ამ პრეცედენტებს. და სხვა შორის ძალიან ბევრი ფული ამ პრეცედენტებში დაიხარჯა სრულიად მავნებლურ ანტიქართულ ფილმებზე საერთაშორისო პროექტში და დანარჩენი ამ ფულის დახარჯვის ამბავეს უკვე ჩვენი კომპეტენცია არ არის. კი ბატონო. ჩვენ ვლაპარაკობთ მხოლოდ ხატრულ და ასე ვთქვათ მამულიშვილურ დონეზე. დიახ. ბატონო ალექსანდრე, ახლა მე მინდა მოგასმენინოთ, რა თქმა უნდა, ოფიციალურად გაკეთებული არის ჩანაწერი, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ჟურნალისტები და როდესაც საჯარო სტრუქტურებიდან გვინდა პასუხის მიღება მაშინ, როდესაც ჩვენ ვთხოვულობთ ოფიციალურად შეხვედრას მეორე პირთან, იმიტომ რომ ერთი მხარე თქვენ ხართ და მეორე მხარე აუცილებლად ისინი უნდა იყვნენ ის სუბიექტები თუ ობიექტები, რომელთანაც თქვენ გაქვთ გარკვეული შეკითხვები, ხო და ბუნებრივია, რადგან ჩვენ ჟურნალისტურ მოკვლევას ვახდენთ ამ საქმისა და შემდგომში გამოძიებას, ჟურნალისტურ გამოძიებას, ამისათვის ჩვენ უნდა დავკავშირებოდით მეორე მხარეს, მოპასუხე მხარეს, ასე რომ ვთქვათ. და მოკლედ, ჩვენ ვუკავშირდებით კულტურის სამინისტროს, მე გეტყვით ეს იყო დაახლოებით რამდენიმე დღის წინათ და პასუხი აი ასეთია, მე მინდა რომ ეს ჩავრთო და მოვასმენინო ბატონ მინისტრს, რომ ჩვენ მას მართლა დავუკავშირდით, მაგრამ მას არ ეცალა. და ეს იყო არაერთ გზის და ამიტომ ერთ-ერთი ჩანაწერი არის, ახლა ეგ საუბარი არის, რომ უნდა გადაგვრთონ და ასე შემდეგ და რომ მიმდინარეობს ჩაწერა. მე ცოტას გადავახვევ თქვენის ნებართვით. და იმიტომ რომ საკმაოდ ვრცელი მუსიკებია და გასაგებია 21 საუკუნის დიახ და სულ რაღაცა აი ახლა უკვე ჩაირთვება სატელეფონო ხაზია საქართველოს კულტურის, მეცნიერების, განათლებისა და სპორტის სამინისტროს წარმომადგენლობა და ჩვენის მხრიდან ჩვენი ჟურნალისტი გამომძიებელი. დიახ. ალო, ბატონო, იცით რა არის ახლა საუბრებ პრესამსახურს, სამწუხაროდ ამ კვირაში არ ცალია და მომავალ კვირას იქნებ დამოკავშირდა. ამ კვირაში არ ცალია და მომავალ კვირას კი ბატონო. არა, ნახავთ. კვირაში კონკრეტულად რომელ დღეს ვერ გეტყვით, ვერ დაგაკავშირდით ორშაბათს და გაიგენას, დიდი მადლობა. გახსოვთ? არც თუ ისე დიდი ხნის სეკაშია წასულიო, გახსოვთ? ბატონო ალექსანდრე, მე მინდა მაყურებელს უთხრა, რომ გადაცემას
ჩვენ წერთ 4 შაბათ დღეს და ჩვენ კიდევ წინ რამდენიმე დღე გვაქვს, ასე რომ ჩვენ 2 შაბათს აუცილებლად დავუკავშირდებით ბატონ მინისტრს. თუ რა თქმა უნდა, კიდევ სხვა 2 შაბათისთვის არ გადაიდება ჩვენი შეხვედრა და კიდევ სხვა 2 შაბათისთვის და კიდევ სხვა 2 შაბათისთვის ჩვენ ამით ის დავამტკიცეთ ბატონო ალექსანდრე, რომ ჩვენ მარტო თქვენ არ გესაუბრებით და ჩვენ ვესაუბრებით ბატონ მინისტრს, იმიტომ რომ კითხვები თქვენს ჩვენი კითხვების არ ემსახურებით, იმიტომ რომ არა, არ ვემსახურები კი არა, მას ვუკავშირდებით. დიახ, იმიტომ რომ ვერ გვხვდება, მაგრამ ჩვენ მის ცდელობა არის რომ დავუკავშირდეთ, მაგრამ ჩვენ ვუკავშირდებით მისდამი დაქვემდებარებულ უწყებას. ბატონო ალექსანდრე, თქვენ არ გაგიციათ პასუხი იმასთან დაკავშირებით, რა პარალელს გავავლებდით მეთქი ხიბულასა და ყველაზე მოკლე დღეს შორის, რადგან ხიბულაში წამოწეულია ის მომენტები, რაც საქართველოს იმ დღეებში, იმ პერიოდში ედგა, რომელსაც 90-იანი წლები ქვია და საქართველოს პრეზიდენტს უიადგამსახურდია საკითხი არის წამოწეული და თქვენს ფილმში მოაზრებული არის 91 წლის უმძიმესი დღე, ანუ საქართველოში 22 დეკემბერი, პუტჩის დაწყება. მე მინდა რომ გავავლოთ პარალელი და მეორე კითხვა, თქვენი პროექტი რომ დამტკიცებული იყო, თუ ყავდათ უკვე შერჩეული მსახიობები, რომლებიც არ ვიცი, ახლა მთავარი გმირები ალბათ შეგიძლიათ ჩამოთვალოთ თქვენი მსახიობები თუ ყავდათ შერჩეული და პრეზიდენტის როლს ვინ ითამაშებდა. აი ეს ძალიან მაინტერესებს. თუ იყო აქ, რა თქმა უნდა, ახლა ჩვენთან არ იქნებოდა ესა? ჩვენთან ქრონიკაა და ხმაისმის მხოლოდ ჩვენთან არ იქნებოდა, ხო? მაგრამ რაც შეეხება იმ დროს ბუნებრივია ზვიადგამსახურდია ეგიდით იყო ეს ყველაფერი და ბუნებრივია ეს ფილმი ჩემის აზრით საჭიროა და არა მარტო ჩემის აზრით. საიუბილეო დღეები რამდენიმე თვეში ძალიან ბევრი თარიღი მოდის საიუბილეო და სასურველი იყო ასეთი ფილმი ყოფილიყო გადაღებული და არა დავუშვათ რომელიმე პასკვილი. ამაზე მე გავეცი პასუხი კი ბატონო თავის დროზე და რაც ბძანეთ თქვენ პარალელი ხო მსახიობებზე და საერთოდ რენეკლერმა თქვა ფილმი მზადაა საჭიროა მხოლოდ მისი გადაღება ჩვენ მზადა ვართ ყველაფრისთვის და სხვა შორის რაც უფრო მალე მოხდება ამ პროექტის განხორციელება უკეთესია იმიტომ სულ უფრო და უფრო ძვირდება იმიტომ რომ ჩვენ გათვალისწინებული გქონდა რომ დავიწყებდით გადაღებას 9 წლის წინ. ზაფხულში ზამთარის გადაღება და ასე შემდეგ ეს ასე არ შეიძლება. თუმცა მე შემიძლია ბევრი მაგალითი მოვამო ამ ადამიანებს ვისაც ჩემთან შეკითხვები ექნება ან ჩვენ ჯგუფთან როგორ ფინანსდებოდა და რანაირად და რატომ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ახლა არ იტყვით? არა, ნუ მაგალითად ასეთ რამეს ვიტყვი რომ ეთქობა გავკევაჭირდათ მაგალითად 2007 წელს მოხდა რომ დამატებით დააფინანსეს ერთი ფილმი საერთაშორისო პროექტები დააფინანსეს ხაზინიდან რომელიც საქართველოში იქნა გადაღებული და სხვა შორის ძალიან საინტერესო ერთი ფილმი იყო გადაღებული სადაც ერთ-ერთი დიქტატორის გვარი იყო ალილუიევი. მაგრამ საქართველოში როცა ჩამოიტანეს ის ფილმი, გადააკეთეს ეს გვარი და ვერც კი მიხვდნენ. მაგალითად ფილმში იყო რომ სამების ტაძარს გამოუთიშეს განათება თუ გახსოვთ. ესეც ასეთი რამე იყო. აღამანდანის მართლმადებულ ტაძარში სხვა კონფესიების ის გაიგეთებდნენ. რაღაცა ძალიან მიზან დასახულად აფინანსებენ ხშირად ისეთ პროექტებს, რომელიც საქართველოსთვის ბილატერალურად თქვათ, მაინც საინტერესო არ არის. ამიტომ გთხოვეთ მე თქვენ პარალელის გავლება ხიბულასთან დაკავშირებით. ხიბულასთან დაკავშირებით ოვაშვილი იყო ერთ-ერთი კონკურსის ერთ-ერთი წევრი, ხო? დიახ, ანუ ადამიანი ჟიურის ერთ-ერთი წევრი. კი ბატონო, ანუ ადამიანი, რომელსაც რადიკალურად განსხვავებული წარმოდგენა აქვს
არა მარტო მას, არამედ სხვა სცენარის ავტორებს იყო შემფასებელი ამ პროექტის. ბუნებრივია, ვინც ეს კომისია დააკომპლექტა, ის უნდა ყოფილიყო საქმის ხუში, იმიტომ რომ დაუშვათ ფილმი რო იყოს გადაღებული დაუშვათ აღამახმად ხანზე. და ერეკლე მეორეზე. ალბათ ერთმანეთის შემფასებლები უნდა იყვნენ ცოტა სხვა რანგის. და აქვე მინდა კიდევ გაგიმეოროთ ზურაბ მაღალაშვილთან დაკავშირებითაც ჩემი შეკითხვა და თემურ ბაბლუანთან დაკავშირებითაც, რადგან თემურ ბაბლუანი კომისიის ერთ-ერთი წევრი იყო, რომლის დამოკიდებულება კანონიერი ხელისუფლებისადმი და კონკრეტულად ზვიად გამსახურდიასადმი საზოგადოებისათვის ცნობილი, ანუ ვიდათ არასიმპათიებოდა ბატონი ზვიადი და მეორე ზურაბ მაღალაშვილი გახდა გიორგი შენგელაიას ფილმის ერთ-ერთი ფილმის პროდიუსერი. დავასახელო ფილმი? მე მგონი გიორგის კი არა. თუ ელდარ შენგელაიას უკაცრავად ელდარ შენგელაიას ფილმის სავარძლის პროდიუსერი და ძმები შენგელაიების დამოკიდებულება საქართველოს კანონიერი ხელისუფლებისადმი და იცით რა შეასახა კონკრეტულად ზიად გამსახურდიასადმი გასაგები ეს ცდება ჩვენი საუბრის არა გასაგებია მაგრამ იქნებ მაგიტო არ მოხდა თქვენი ფილმი ანუ პოლიტიკური შეფასებისკენ მიმხარს იცით პოლიტიკური დამოკიდებულების ეს სხვა ამბავია რა საკვირველია ზურაბ მაღალაშვილი თავისი ქმედებით არა მარტო ბლოკავდა უბრალოდ ფილმს, ჩვენ უბრალოდ ფილმის გადაღება, აი ამ ფილმის გადაღება გვინდა და ვეცდებით რომ გადავიღოთ და აი ამიტომ მე საზოგადოებას მინდა რომ სწორი ხაზით მივცე მიმართულება რომ გაიგოს მან ეს ყველა. კი ბატონო. ამიტომ ზადდებოდა პროვოკაცია. ნებავთ პოლიტიკური პროვოკაცია და სწორედ ამიტომ მოვითხოვეთ ჩვენ მონიტორინგი ორჯერ წერილობით და ერთხელ ფიქსირებულად 45 წუთით ადრე სანამ დაიწყებოდა გასაუბრება დავერეკეთ ის. მათ ეს მონიტორინგი არ ჩაატარეს. და ბუნებრივია მოხდა ის რაც მოხდა და ამაში პირველ რიგში რასაკვირველია დამნაშავე არის უბრალოდ პირველ რიგში შეიძლება ითქვას კინოცენტრის დირექტორი მეც ასევე იმ თანამდებობაზე დარღვევებით დაინიშნა და რა დამსახურებისთვის არის ის პროფესიით მსახიობი გახლავთ და რასაკვირველია სამინისტრო რასაკვირველია იმიტომ რომ კინოს საქმე საქართველოში მე თავისუფლებას მივცე მე განვაცხადო გაცილებით უკეთეს დამოკიდებულებას იმსახურებს ვიდრე არის დღეს. ბატონო ალექსანდრე, მე ერთი შეკითხვა მაქვს სულ ბოლოსკენ ჩვენი გადაცემის დღევანდელი გადაცემის დასასრულისთვის შემონახული, ამიტომ ახლა არ გითხავ, თუმცა მოემზადეთ იმ სიურპრიზისთვის, რომელიც მე თქვენთვის მაქვს მომზადებული, არც თუ დიდად სასიამოვნო მაპატიეთ, აი ესე ნელ-ნელა შემომყავს ახლა, აი ეს ეგრეთ წოდებული სიურპრიზი ბჭყალებში. ბატონო ალექსანდრე, ერთ-ერთ დარღვევად თქვენი პროექტის არ დამტკიცების თაობაზე, ანუ ამასთან დაკავშირებით ჩაგდების არ დამტკიცებას. კარგით, ჩაგდების, კი ბატონო, ეს თქვენ თქვით, თორემ მე ახლა როგორც ჟურნალისტი ვიტყვი, მაინც არ დამტკიცების. ჩაგდების, კი ბატონო, მასე იყოს. ბრალდებად აყენებდნენ აი ასეთ საკითხს, რომ ყველაზე მოკლე დღისთვის არ არსებობდა ალტერნატიული დაფინანსების საკითხი. თურმე თქვენ არ ქონიათ ალტერნატიული დაფინანსების საკითხი. მაგრამ ჩვენი გადაცემებიდან გამომდინარე, ანუ წინა გადაცემებიდან გამომდინარე, მე მინდა მაყურებელს უთხრა, შევახსენო, რომ პირველი გადაცემა ზუსტად მახსოვს თარიღი გავიდა 2018 წლის 30 მაისს და მეორე გადაცემა გავიდა თუ არ ვცდები ერთი თვის შემდეგ 2018 წლის ივლისის დასაწყისში. თქვენ შეგიძლიათ რომ ეს გადაცემები საარქივო ვებგვერდზე ნახოთ, ვებსაიტზე PKTV-ს
და ასევე შეგიძლიათ YouTube-ზე მონახოთ და My Videos ჰოსტინგებზე, PKTV-ს ჰოსტინგებზე. ასე რომ აკრიფეთ ეს კინოცენტრთან დაკავშირებით და PKTV-ში და ამოგიგდებთ ამ გადაცემებს. მეორე გადაცემაში გახდათ კინოცენტრის ერთ-ერთი კონკურსანტი კიდევ მობრძანებული ნინა ხატიაშვილი და მოეწყო დებატები. მაყურებელი ამას ნახავს. იქ თქვენ აღნიშნეთ, რომ დაფინანსება გქონდათ, ალტერნატიული დაფინანსება. მაგრამ ანუ ამას გიყენებენ თქვენ ერთ-ერთ პრობლემად, რომ თქვენ თურმე იმიტომ ჩავარდა ეს პროექტი, რომ არ გქონდათ ალტერნატიული დაფინანსება. ახლა რაც შეეხება ჩვენს სიურპრიზ ამასთან დაკავშირებით, ჩვენ მივმართეთ ეროვნულ კინოცენტრს ისევე მეორე მხარეს, ანუ მოდით ასე იურიდიულად ვთქვათ, მოპასუხე მხარეს, თქვენ მოსარჩენე მხარე ხართ, იურიდიული ტერმინოლოგიებით რო ვთქვათ და მოპასუხე მხარეს მივმართეთ. ანუ მივმართეთ სამინისტროს. იურიდიულით ვიტყვით ეროვნული კინოცენტრი. ძალიან მაღალი რანგის სახელწოდებაა, ეროვნული კინოკორპორაცია იყო. და ჩემის აზრით ამ კინოცენტრს ეროვნულთან ფრიად პირობითი კავშირი აქვს. კარგით, ეხლა მე თქვენ მოგიყვებით ამ ამბავს, რაც მინდა და თქვენ უნდა გაგვცეთ ამასთან დაკავშირებით პასუხი და იქვე აღნიშნეთ, რატომ ამბობთ, რომ ეროვნულ კინოცენტრს აქვს პირობითი სახელწოდება და არა და მას იურიდიულად არ ეკუთვნის ეს სახელწოდება. მე მესმის იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ ხართ თუნდაც დღეს მოქმედი კინოკორპორაციის დამფუძნებელი და საპარლამენტო კინოკომისიის თავმჯდომარე, მაგრამ პრაქტიკულად მოქმედებს ეს ეროვნული კინოცენტრი. მოკლედ, ბევრი რომ არ განვაგრძოთ, ბატონო ალექსანდრე, მე მინდა ისევ მოგასმენინოთ ჩანაწერი, რომელიც შედგა მიმდინარე წლის 24 ოქტომბერს. მე ახლა აღარ მოვყვები, ყველა ზარი აბსოლუტურად ჩაწერილი მაქვს, კიდევ ვიმეორებ, ჩვენ ვატარებთ ჟურნალისტურ მოკვლევას, რომელიც შემდეგ აუცილებლად ჟურნალისტურ გამოძიებაში გადავა, თუმცა გადაცემას ქვია ჟურნალისტური გამოძიების საათი. ჩვენ ოფიციალურად ვუკავშირდებოდით და აი რა საუბარი შედგა ჩვენსა და ეროვნული კინოცენტრის წარმომადგენლობას შორის. მე You have reached Georgian National Film Center. Dial extension on please wait. სიგივი მეორებ, ეს არის 2018 წლის. Hello. ისო ტელეკომპანია PKTV-დან გაწუხეთ. იქნებ გადავთოთ PR სამსახურში. ეს PR სამსახურს ვესაუბრეთ და 1 საათის შემდეგ დარეგეთო მითხრეს. ანუ ეს არის ჩვენ იმ დღეს რამდენჯერმე დავრეკეთ ჩვენი ტელეკომპანიიდან და Hello. ისო ტელეკომპანია PKTV-დან გაწუხეთ. გითხარით თქვენ 1 საათის შემდეგ დაგვერება და კინოცენტრში ვრეკავთ კი. PR სამსახურს ვესაუბრეთ გენს. ასე გადმოგთ ესე გითხრეს PR სამსახურს დაკავშირებით და ქალბატონი ეს მე მგონი აქ წყდება საუბარი და გრძელდება, რა თქმა უნდა, ისევე ახლავე მოკავშირებით ეროვნულ კინოცენტრს. გთხოვთ აკრიფოთ შიდა ნომერი ან დაელოდოთ. You have reached Georgian National Film Center. Dial extension on please wait. Алло, გაიგე შეგენდაცვალე და იქნებ ხელახლა შემაერთოთ. PR სამსახური. ტელეკომპანია PKTV-დან მე დავრეკე და კი ბატონო. რას ვაკეთებ ახლა? მე ვხვდები ვითარებას და შემიძლია მომავალიც წარმოვიდგინო ურთიერთობა.
ანუ ვესაუბრებით გვანცას. პროდუსერის გვარი მითხარით. სიფრაშვილი. ყველაზე მოკლე დღე. სიფრაშვილი, ბატონო. სიფრაშვილი უკაცრავ სიფრაშვილი. მე თქო გეტყვით მეილს შეიძლება ჩაიწერეთ. ეს არის ინფო საბაჭკა. ერთი წუთი იქნებ გადმოგიგზავნოთ. აი რომ გადმომიგზავნოთ მაგითომ კარგით, ეს უკვე აღარ არის, ახლა აქ მიდის ტელეფონის ნომრების ჩაწერა და ასე შემდეგ. ანუ რომ ჩვენ მოგთხოვეს გადაგვეგზავნა ოფიციალური მიმართვა, რომ მიგვეღო ჩვენ ალტერნატიული პროდიუსერის ბადრი სიფრაშვილის წერილი ეროვნული კინოცენტრის თავმჯდომარისადმი. მოკლედ ჩვენ მივიღეთ ეს, გადავაგზავნეთ, მე ამასაც გიგითხავთ. ეს არის სიურპრიზი? ხო, იმიტომ გითხარით, რომ ნელ-ნელა ვამზადებდი ამ სიურპრიზს. იმავე დღესვე მე ტელეკომპანია PKTV-ს ხელმძღვანელმა გავაგზავნე ჩვენი ჟურნალისტური გამოძიების აი ამ ტიტულიანი ფურცლით გავაგზავნე ეროვნული კინოცენტრის თავმჯდომარის ბატონ ზურაბ მაღლაშვილის სახელზე წერილი მოთხოვნა ბატონო ზურაბ მიმდინარე წლის აპრილის თვეში ჩვენს ორგანიზაციაში შემოსული განცხადების საფუძველზე განცხადებლები კინორეჟისორი მაიარჩვაძე ალექსანდრე ჟღენდი კრეატიული პროდიუსერი მარინა კერესელიძე ჟურნალისტური ეთიკის ნორმებიდან გამომდინარე ვალდებულები ვართ მოусმინოთ მეორე მხარესაც კონკრეტულ შემთხვევაში საქართველოს ეროვნული კინოცენტრის ხელმძღვანელობას ჩვენ უშუალოდ შეხვედრა გვსურს კინოცენტრის თავმჯდომარე ზურაბ მაღალაშვილთან ანუ თქვენთან ბატონო ზურაბ ინტერვიუზე იქიდან გამომდინარე რომ თქვენი ორგანიზაციის PR-ის სამსახურის წარმომადგენელთან სატელეფონო საუბრის შედეგად მივიღეთ ინფორმაცია პროდიუსერ ბადრი სიფრაშვილის წერილის თაობაზე, რომელიც ჩვენს მიერ დაწყებული ჟურნალისტური გამოძიების ინტერესში ჯდება, მოგმართავთ თხოვნით მომენტალურად გადმოგვიგზავნოთ ბატონ ბადრი სიფრაშვილის მხატვრული ფილმის ყველაზე მოკლე დღე პროდიუსერი აღნიშნული წერილი, რომელზეც ვიმეორებ გვაცნობა და მიგვითითა თქვენი სამსახურის PR-ის განყოფილების წარმომადგენელმა. გაცნობებთ, რომ ბადრი სიფრაშვილის სახელი და გვარი ჩვენი ორგანიზაციისადმი მომართულ განცხადებასა და ამ განცხადების საფუძველზე შემდგარ ჩვენს ტელეგადაცემებში არსად არ ფიგურირებს. გვაინტერესებს რა წერილზეა საუბარი. ჩვენ 2018 წლის 26 ოქტომბერს ვიღებთ კინოცენტრიდან ასეთ პასუხს და წერს ვინმე თინა თინჩავლეიშვილი იურისტი კინოცენტრის და მეუბნება ქალბატონო ქეთევან თქვენი 2018 წლის 26 სექტემბრის ამ და ამ ნომრის წერილის პასუხად გიგზავნით მხატვრული ფილმის ყველაზე მოკლე დღე პროდიუსერის ბატონ ბადრი სიფრაშვილის წერილს რომელიც პასუხს გასცემს თქვენი ჟურნალისტური გამოძიებისათვის საინტერესო კითხვებს დანართი ერთ ფურცლად და ეს არის დანართი თავად მაღალაშვილი რატომ არ პასუხობს ამაზე თქვენ გამეცით ახლა პასუხს ბატონო ალექსანდრე მოდით წავიკითხავ ამას კინემატოგრაფიის ეროვნული ცენტრის დირექტორს ბატონ ზურაბ მაღალაშვილს წერს ვინმე ბადრი სიფრაშვილი პროდიუსერი ბატონო ზურაბ და ამ წერილს ბატონი ბადრი სიფრაშვილი პროდიუსერი წერს თარიღი არის 08/05/2018 ანუ 8 მაისი ესე იგი რამდენი თვის წინ ესე იგი რომ დამთავრდა კონკურსი რაღაც ერთ კვირაში. აბათეთ სანამ წაიკითხავთ, ესე იგი აუდიტის სამსახურმა რო დაიწყო იქ მუშაობა. დიახ. პირველ რიგში ეს საბუთი უნდა ენახათ. არ ვიცი იქ რა წერილი. კი ბატონო, მოდით წავიკითხავ წერილს. მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია 2018 წელს სადებიუტო სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმის წარმოების დაფინანსების კონკურსში ჩემი კომპანიის სახელით მონაწილე პროექტზე, რომლის სახელწოდებაა ყველაზე მოკლე დღე. როგორც მოგეხსენებათ, მე აღნიშნული პროექტის მთავარი პროდიუსერი გახლავარ, თუმცა მიუხედავად ამისა, მეორე პროდიუსერმა
ალბათ თქვენ გამცემთ პასუხს მეორე პროდიუსერზე, არ მაცნობა პირველ ტურში დანიშნული გასაუბრების თარიღის შესახებ. ზურაბ ხუციშვილმა? დიახ, გავიმეორებ. ესე იგი, მეორე პროდიუსერმა არ მაცნობა პირველ ტურში დანიშნული გასაუბრების თარიღის შესახებ. ფაქტობრივად თავი პროდიუსერია. დიახ. კი ბატონო. რის გამოც ვერ შევძელი პროექტის წარდგენა ჟიურის წევრების წინაშე. მხოლოდ მოგვიანებით გავიგე ამის შესახებ, როცა გასაუბრება უკვე დასრულებული იყო. მაცნობეს პროექტის იმ წარმომადგენლების არასათანადო ქცევის შესახებაც, რომლებიც გამოცხადდნენ გასაუბრებაზე და უპატივცემულობა გამოიჩინეს როგორც ჟიურის წევრების, ასევე კინოცენტრის მიმართ. მინდა გამოვხატო წუხილი აღნიშნულის გამო, ასევე იმის გამო, რომ ჩემმა პოტენციურმა პარტნიორებმა ბოროტად გამოიყენეს ჩემი ნდობა. მათი შეუფერებელი და სრულიად სამარცხვინო ქმედებების შემდეგ ჩემ დაუნებურად მეც და ჩემი კომპანიაც ბუნებრივია მათ თანამოაზრედ წარმოვჩინდით. მინდა იცოდეთ, რომ სრულიად ვემიჯნები მათ ქმედებებს, ასევე ვწყვეტ ყველანაირ თანამშრომლობას აღნიშნულ პროექტთან და მის ავტორებთან. ჩემი კომპანიის და პირადად ჩემი სახელით ბოდიშს ვუხდი კინოცენტრს და ჟიურის ყველა წევრს შექმნილი უხერხულობის გამო. პატივისცემით ბადრი სიფრაშვილი, კომპანია კინოტექნიკის დირექტორი. ბატონო ალექსანდრე, რას გვეტყვით ამის თაობაზე? Იმიტომ რომ მე როდესაც ვითხოვდი ბატონ ზურაბ მაღალაშვილთან შეხვედრას, მე ეს წერილი გადმომიგზავნეს და მითხრეს, თუ ამის შემდეგ ქალბატონო ქეთი თქვენს ტელევიზიას კიდევ ეკნება ჟურნალისტური ინტერესი და კითხვები ბატონ ჩვენს თავმჯდომარე ზურაბ მაღალაშვილთან, მე არ ამგონიაო ესეთი ეს კონდათ დამოკიდებულება. ეს ვინ გითხრათ? პიარის სამსახურმა. ნუ და მე ვისაც ვესაუბრე, ახლა ვისი საუბარიც მოგასმენინეთ. და რა თქმა უნდა, ამას მწერს იურიდიული განყოფილებაც. ბატონო ალექსანდრე, ვინ არის ბადრი სიფრაშვილი კი გავიგეთ, კომპანია კინოტექნიკის დირექტორი, ალტერნატიული პროდიუსერი და რატომ დაჭირდა მას და იცოდით თუ არა ამ წერილის თაობაზე? გასაკვირველი არა, მაგრამ გეტყვით აგის. კი ბატონო. მე ერთი რამ ვერ გავიგე, სხვა ჩემს ერთ რამეს გეტყვით. ამ თვითონ წერილს რაღაცა 37 წლის სურნელი ազდის. და სანამ 1937 წლის როგორც ჩანს იქ სამხატვრო ხელმძღვანელი წავს. მე სხვა რამეს ვამბობ. იცით რაშია საქმე? სიმართლე გითხრათ, ახლა მე ახალგაზრდა კაცია და მოიხსენიებს სხვა კოლეგებს, მათ შორის მეც, რომელიც მასზე გაცილებით უფროსი ვარ. საქართველოში ვარ, თბილისში ვარ და ცოტა სხვა რეგისტრებია, მაგრამ ამასთან დაკავშირებით გეტყვით. მე ვერ გავიგე, ეს რაღაცა ბელეტრისტიკული ნაწარმოებია, რაღაცა აქტია თუ რა არის? ეს დაახლოებით ისეთ დონეზეა ტელევიზორში რო აჩვენებენ მეზობელგისგან რაღაც გაიგო და რაღაც უთხრა. რას ნიშნავს რა წერია? არასათანადო? კი ბატონო, დიახ, არასათანადო ქცევის შესახებ. გასაუბრება უკვე დასრულებული იყო, მაცნობეს პროექტის იმ წარმომადგენლების არასათანადო ქცევის შესახებაც, რომლებიც გამოცხადდნენ გასაუბრებაზე. ვინ აცნობა? არასათანადო ქცევა რას ნიშნავს? დიახ, და უპატივცემულობა. ესეც რას ნიშნავს? ხო, მე ამიტომ ძალიან მარტივია ყველაფერი. მე კიდევ ვამბობ, ძალიან დიდი ეჭვმეპარება, რომ ეს ამ ადამიანის დაწერილი იყოს. ნუ გავარკვევთ ამას, მაგრამ კი ბატონო. უბრალოდ ერთი რამ მაინტერესებს. ეს წერილი რატომ გამოჩნდა ეხლა? აუდიტი ტარდებოდა იქ. დიახ. და დაწერილია როდის? ესე იგი შესულია 08/05/2018. დიახ, და ესე იგი, როდესაც გადაუგზავნა უკვე შესაბამის განყოფილებას, ბატონმა თავმჯდომარემ რეზოლუცია სტალინივით მოაწერა. ხო. და გაეცანითო სთხოვს, ოღონდ გვარი ვერ ამოიწევს. ესე იგი ეთანხმება, გასაგებია. ესე არაბიძეს თუ არ გასაგებია, არა აქვს მნიშვნელობა ვინ არის, გასაგებია. ესე იგი, ცდელობა არის ისევ
უფრო დაბალი რანგის მოხელეების ხელით, პასუხით ის ხალხის იურიდიული სამსახურის ხელმძღვანელიც კი არ არის საკმაოდ. მაგრამ ვიღაცამ რაღაც თქვა, ვიღაცის აზრით ვიღაცა რაღაცას ამბობს და ცოტა გაუგება, ძალიან მარტივად უპასუხებ მე ამას. ცივილურ გზას დავადგეთ ჩვენ, როდესაც ასეთ რამეს წერს ადამიანი, ყოველ იმ ადამიანს ვიზედაც ის რაღაცას წერს, აქ უფლება კითხოს. უახლოეს ვადებში, ალბათ სულ მოკლე დროში წარმოადგინოს მტკიცებულება იმისა, რასაც ასე ბუნდოვნად აღწერს, უპატივცემლობა, რაღაც ვემიჯნები, პოტენციალური პარტნიორი რას ნიშნავს? თუ ის პროდუსერია, ესე იგი უკვე არის თანამოსაქმე, ხო, ამ ქრის წევრი. დიახ. ფილისურად ვსაუბრობ მე. დიახ. და ასეთივე პასუხსველი ოფიციალურად და დარბაისლურად. წარმოადგინოს ამის მტკიცებულება. რახან ჩვენ მე გითხარით თავიდან ვიცოდით რომ კინოცენტრის ხელმძღვანელი პროვოკაციულ ქმედებებს აკეთებს ჩვენ ჯგუფთან დაკავშირებით, იმიტომაც მოვითხოვეთ ჩვენ მონიტორინგი. მონიტორინგი ხო თქვენ როგორ გონიათ, ჩვენ არ ვიცით ისინი რას ლაპარაკობდნენ. ანა ეს ჩვენ ხო შეგვეძლო ამის გარდა, ჩვენ უბრალოდ არ ვიკარდას და არც გჭირდება. მაგრამ რახან ასეთი წარმოადგინო ამის მტკიცებულება. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ამას არ გააკეთებენ, რა ქვია ამას ცილისწამება ქვია, ხო? მგონი იურიდიული ტერმინია ეს. ხო. ეს უკვე სხვა ამბავია, მაგრამ რომელიც დაჟადია ცილისწამება არის ის სამართლის დია. მე აქ უკვე სხვა რამეს ვარ, მე მორალზე არ გადავედი, მე ესეთ დოკუმენტურ დონეზე ვსაუბრობ. ასეთი რაღაც ეს ერთი და მეერთი რა კავშირი აქვს ამას იმ ბრალდებებთან, რაც ჩვენა გვაქვს, ის ხوار გონია ბატონ დირექტორს, რომ ეს არის მისი აზრით დაგვიანებით მოწოდებული ამომწორავი პასუხი და ხوار გონია მე ააცილებს სამინისტროს იმ პასუხისგებლობას, რაც აიამისთანა ხალხის დატოვებისთვის მას გააჩნია. ამიტომ მოგწერონ კი გვაჩვენონ აქ უკვე ეს ძალიან ანუ თქვენ როდესაც სანამ ჩვენ ჩავერთვებოდით ჩვენი ტელეკომპანია და ჩვენი ჟურნალისტური გამოძიების სამსახური სანამ ჩაერთვებოდა კინოცენტრის და უშუალოდ თქვენი პროექტის თაობაზე თქვენი საქმის თაობაზე მანამდე თქვენ არაერთგზის მიმართეთ ხო თქვენ გქონდათ დავა კინოცენტრთან და მანამდე არ გამოუჩენია ხო ამას ესე იგი აქ სხვა რამეზეა ლაპარაკი გამოდის რომ ჩვენ ესე იგი 4 ადამიანი აქედან 2 ქალბატონი ისეთ რაღაცას ჩადიოთ რომ აი ამ ბატონის აზრით ჩვენ ასე ვთქვათ ეს უფრო ეთიკაზეა ხო ეს ხო ვემიჯნებიო რას ნიშნავს ვემიჯნები ჩვენ იურიდიულად გაფორმებული ხელშეკრულება აქვს პროდუსერ ზოია ფუჩიშვილა მან ეს დაარღვია თუ დაარღვია სად არის ეს საბუთი რამდენი ხნის წინ რატომ დაარღვია ესეც უნდა იყოს კონკურსი დამთავრებული არ არის მაგრამ აქ მთავარზეა საუბარი წარმოგვიდგინოს დასაბუთებული ფაქტი იმისა რასაც ეს ადამიანი წერს წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ფაქტს რომელზე თხოვლობთ ბატონო ალექსანდრე არასათანადოდ მოქცევა ანუ რას გულისხმობთ აი თქვენ რა უნდა გაგეკეთებინათ კომისიის გალანძღეთ შეურაცხყოფა მიაყენეთ უყბირეთ სცემეთ თუ ეს ასეა და ჩვენ მოვითხოვდით მონიტორინგს ყოფილიყო მონიტორინგი თუ ეს ასე არ არის გამოდის რომ ეს არის სიცრუე ამიტომ დაგვისაბუთოს ეს თუ ეს ასეთი ამბავი იყო რაღა ახლა გამოაჩინეს და რა ვქენით ასეთი ვერ გავიგე და კიდევ რომ მეორე პროდიუსერმა როგორც თქვენაც ახსენეთ ახლა ზურაბ ხუციშვილი რომელიც საქმეში თევს ახლა ჩვენ ხოშევის საუნეთის საქმე
მას ეგრეთ წოდებულ ბრალდებად ეს ბატონი სიფრაშვილი უყენებს ზურაბ ხუციშვილს, რომ მან არაცნობა, ანუ მეორე პროდიუსერმა არ მაცნობა პირველ ტურში დანიშნული გასაუბრების თარიღის შესახებო. რის გამოც ვერ შევძელი პროექტის წარდგენა ჟიურის წევრების წინაშეო. დაახლოებით გეტყვით. დაახლოებით იმავე სტილშია, როდესაც ბატონმა მაღალაშვილმა დაწერა, ვითარების გამო უკვე გვიან იყო და კომისიის წევრი რო შევცვალეთ, ვერ მოხერხდა ამის შესახებ საიტზე გამოქვეყნება. რას ისევ ვერ შემატყობინეს პროდუსერები, რას ქვია, აღშეძლო სწრაფბოლი უნდა მისულიყო შათივი თუ რაღაც. ის ვალდებული იყო, დაუშვათ ვიღაცამ რაღაც არ უთხრა, იმას არ აინტერესებდა ამხელა ისა, მაგრამ ესეც რასაკვირველია, ტყუილია. ჩვენ ამას გავარკვევთ, მაგრამ ძალიან მარტივია, იმის მტკიცებულება მოგწეს. კი ბატონო. მაღალაშვილის უწყება მათ ნუ აპირებს სხვებზე, იმას რა ქვია, გადაბრალებას აქ და ვიღაც მოხელეებს ასე ვთქვათ დავალებს. ბატონი ალექსანდრე, მე ახლა რამდენადაც გავიგე, ბატონი ალექსანდრე ითხოვს ფაქტების კონსტატაციას, ანუ რანაირად მოხდა აი ეს უპატივცემულოდ მოქცევა, რის გამოც ბატონი სიფრაშვილი შეურაცხყოფილი დარჩა და ბატონმა მეორე პროდიუსერმა, ანუ მთავარმა პროდიუსერმა ბატონმა ზურაბ ხუციშვილმა რატომ არ აცნობა მას გასაუბრების თარიღის შესახებ, რის გამოც მან ბატრი სიფრაშვილმა ვერ შეძლო პროექტის წარდგენა ჟიურის წევრების წინაშეო და შემდეგ იგი ბოდიშს იხდის თქვენი მხრიდან ეგრეთ წოდებული შეურაცხყოფის თუ რა ვიცი უპატივცემულობის თაობაზე ის ბოდიშს უხდის კინოცენტრს და ჟიურის ყველა წევრს შექმნილი უხერხულობის გამო და გადის უკვე თქვენი პროდიუსერობიდან. მოკლედ ბატონ ალექსანდრეს აინტერესებს და მოითხოვს ფაქტების კონსტატაციას წინააღმდეგ შემთხვევაში ის თulis რომ ეს არის ცილის წამება და 1930-იანი წლების რეპრესიების ხანა. ამ საკითხთან დაკავშირებით იურიდიული შეფასებისათვის როგორც უკვე გითხარით, ჩვენ მივმართეთ ბატონ კონსტანტინე ფორჩხიძეს, რომელმაც ძალიან კარგად იცის აღნიშნული საკითხი, მან არა ერთგზის გააკეთა იურიდიული შეფასება, თუმცა არის კიდევ რაღაცა გარკვეული კითხვები, რომელზედაც უფრო გვინდა დაკვალიანება. ბატონო კონსტანტინე, თქვენ მოგესალმებით და მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს და იქნებ აღარ არის ალბათ კითხვა საჭირო გააკეთეთ რა დარღვევებზე არის აქ საუბარი და საერთოდ რა იურიდიული შეფასება უნდა მიეცეს და რომელი მხარეა მართალი თუ შეიძლება კითხვა ასე დაისვას. ან სად არის დარღვევები? დარღვევების ხა სანამ ამ თქვენ შეკითხვაზე გაგცემდეთ თვალს და არის თუ არა პოლიტიკური მომენტი მართლა რომ შეიძლებოდა ეს ფილმი პოლიტიკური სიტუაციიდან გაკეთება შემიძლია, მაგრამ არის თუ არა ამაში პოლიტიკური ნიშნები, ალბათ ამაზე უფრო აი რომ დასრულდება ჟურნალისტური გამოძიება იმ ფარგლებშიც ახლა ეს მიმდინარეობს. ამის შემდეგ შეიძლება შესაძლებელი გამოიკვეთება თუ არა პოლიტიკური ნიშნები. კი ბატონო. წინასწარ თქმა ამისი ძალიან ძნელია, მაგრამ ყველაფერი ბევრია ესეთი თემატიკა, რომელიც ამაზე მიანიშნებს. და მე ვისურვებდი, რომ მაგრამ ამას მოვეშვათ ჩვენ წმინდა იურიდიულ საკითხებს შევეხოთ ახლა და უმჯობესია აი მივყვეთ ამ იურიდიულ პროცედურებს, რომელსაც მიყვებიან ფილმის ასე ვთქვათ აი პროექტის ავტორები, მე ვფიქრობ ძალიან სკრუპულოზურად, ძალიან სწორად და სწორი მიმართულებით. ყველა მათი ქმედება, ყველა მათი მიერ გადადგმული ნაბიჯი, ხა მე რაც შევისწავლე დოკუმენტაცია პრაქტიკულად ხო, რომელიც ჩვენ ხელში აღმოჩნდა ამ შემთხვევაში მაძლევს მე დასკვნების გამოტანის საშუალებას, რომ საქმე გვაქვს კანონდარღვევებთან. სულ მინიმუმ რომ არ ვილაპარაკოთ საუბარი არ არის სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებზე, ჯერ საუბარია ადმინისტრაციულ გადაცდომებზე, რომელსაც შესაძლებელია მოყვეს, ახლა თუ სკრუპულოზურად და უფრო სერიოზულად დაიწყება საკითხების შესწავლა, უფრო სერიოზული დარღვევები შეიძლება იქნას გამოკვეთილი აქედან. მაგრამ ის რაც ხელის გულზე დევს,
და ეს დასტურდება სხვათა შორის მათ მიერ შედგენილი დასკვნით, რომელმაც შეისწავლა ეს საკითხი და ეროვნული კინოცენტრის წარმოქმნილი საკითხი, თუმცა ისინი კატეგორიულად აი მთელი ამ 8 თვის განმავლობაში უარზე იყვნენ ამ მონიტორინგის განხორციელებისა და მიუხედავად იმისა, რომ ბევრჯერ იყო მიმართვა და ეს დაჟინებული მოთხოვნების და უკვე მას მერე რაც ჩაერთო ჟურნალისტური კორპუსი და ჩაერთო თქვენ საქმიანობაში, ისინი იძულებული იყვნენ უბრალოდ რომ აღიარებინათ ის რომ თურმე მათ კომპეტენციაში შედის ამ შემთხვევაში მე სამინისტროს გულისხმობ რომ მათ კომპეტენციაში შედის ზუსტად ამ საკითხის მოკვლევა. ამის ნათელ დადასტურებად შემიძლია მე ორი დოკუმენტი გავაცნო ჩვენს მაყურებელს რომ უფრო ნათელი და გასაგები იყოს თუ რაზე ვსაუბრობ ახლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში. აი ეს არის მიხეილ გიორგაძის მიერ გამოგზავნილი ყოფილი მინისტრის მიერ გამოგზავნილი წერილი ვანახო რომელიც არის ქალბატონ მოქალაქეებზე ალექსანდრე ჟღენძე და მაია არჩვალძეზე და რატომ მოქალაქეებს და რა ბატონს და ქალბატონს წარმოუდგენელი ფორმაა აი ეს მიმართვის რატომ მოქალაქე თუ უნდა ყოფილიყო დასახელება კინორეჟისორი და ცუდად ხდება უბრალოდ აქ საუბარია ნახეთ როგორ ეს არის ძალიან 21 ივნისის 2018 წლის დოკუმენტი სადაც აი ესეთი რამ არის მითითებული ეს არის ბოლოს წინა აბზაცი რომელსაც აწერს მიხეილ გიორგაძე ხელს მოქმედი კანონმდებლობის მოთხოვნათა გათვალისწინებით სამინისტრო მოკლებულია შესაძლებლობას ადმინისტრაციული წარმოების ფარგლებში დამატებით შეისწავლოს SCP საქართველოს კინემატოგრაფის და ეროვნულ ცეჩში ჩატარებული კონკურსის სადებიუტო სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმის წარმოება მიმდინარეობისა და კონკურსების შედეგების კანონიერება ზემოდაღნიშნული და გამომდინარე თქვენი უფლებამოსილი ხართ მიმართოთ თბილისის საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიას. ეს გამოგზავნილი ესე იგი ქალბატონ მაია არჩვალძის და ბატონ ალექსანდრე ჟღენტის სახელზე გამოგზავნილი აი ამ წერილის საფუძველზე იკვეთებოდა ერთი რამ რომ ესე იგი ჩვენ კომპეტენცია არ არისო ამ მოკლედ გლეხურად რო ვთქვათ ხო სამინისტრო იზახოდა რომ უფრო გასაგებიანი ჩვენი მაყურებლისთვის რომ აი ჩვენ არაფერ შუაში არა ვართო რა და ჩვენ უგაგურებთო ხო უგაგურებთო ამ გაუგებრობაშიო საერთოდო ჩვენი საქმე არ არისო და თუ რამე გაქვთ ერთმანეთში სადავო მიმართეთო სასამართლოს. ეხლა უყურეთ გადის პერიოდი ცოტა ხნის შემდეგ ძალიან სერიოზული ასე ვთქვათ დიდი პერიოდი გადის ხო და ხო და ახალი მინისტრის მოსვლის შემდგომ აი ამ დაჟინებული მოთხოვნების საფუძველზე იმისათვის რომ ბოლოს და ბოლოს სამართალმა ასე ვთქვათ პური რო ჭამოს და მე ამ შემთხვევაში მოქალაქეობრივი ასე ვთქვათ და ადამიანურად შემიძლია გვერდში ამოუდგე ალექსანდრე ჟღენძს და ქალბატონ მაია არჩვალძეს და დავაფასო მათი პრინციპულობა მინდა ვთქვა აი ამ თემატიკასთან დაკავშირებით და ზუსტად აი მათი პრინციპული მიდგომების შედეგად შესაძლებელი გახდა რომ საქართველოს განათლების მეცნიერებისა და კულტურისა და სპორტის სამინისტროს ჩაეტარებინა ის მოკვლევა რასაც რამოდენიმე წერილის საფუძველზე ითხოვდნენ ავტორები აი ამ პროექტის ავტორები რომ მოხდარიყოს მონიტორინგი და საბოლოო ჯამში იძულებული გახდა იძულებული კი არა მათ უშუალო მოვალეობა არის სამინისტროსი განეხორციელებინათ ის ქმედება რა ქმედებამაც მათივე ასე ვთქვათ დასკვნის საფუძველზე გამოკვეთა ასე ვთქვათ დანაშაულის ნიშნები. სანამ ამას ჩავიკითხავდე უშუალოდ რა დასათაურებას ანუ სათაურთან მოგებას ეს არის საქართველოს არ ვიცი როგორ გამოჩნდება მაგრამ საქართველოს განათლების მეცნიერებისა და კულტურისა და სპორტის სამინისტრო SCP საქართველოს კინემატოგრაფის და ეროვნულ ცენტრში 2017 წლებში სადებიუტო სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმების წარმოების დაფინანსების კონკურსის ჩატარებასთან დაკავშირებული ვითარების ინსპექტირების დასკვნა. ანუ ფაქტიურად ის ორი წერილი ნათლად მიანიშნებს პოლიტიკას, იმ პოლიტიკას, რა პოლიტიკასაც აწარმოებდა ყოფილი ხელმძღვანელობა სამინისტროსი
და რომლის პირობებშიც ფაქტიურად თურმე არ ყოფილა მათ გამგეობაში, ასე ვთქვათ, მათ კომპეტენციაში აი ამ საკითხის შესწავლა და ეს არის მეორე დასკვნა ოფიციალური დოკუმენტი, რომელიც გამოაგზავნეს მათ და რომელშიც ზუსტად აღნიშნულ საკითხზე, რაზედაც მიხეილ გიორგაძე წერდა ადრესატებს, რომ ჩვენი თემა არ არისო ეს, ზუსტად იგივეს პასუხობს უკვე მიხეილ ბატიაშვილის პირობებში. მართალია მიხეილ ბატიაშვილი არ აწერს ამას ხელს და აწერს უბრალო რიგით ჩინოვნიკი, ანუ გენერალური ინსპექციის წარმომადგენელი. გენერალური ინსპექცია არ ქვია მას მონიტორინგის, მაგრამ გასაგებ ენაზე რო ვთქვათ, რომ უფრო კარგად გაიგოს ჩვენმა ტელემაყურებელმა რაზე საუბარი, ანუ ინსპექტირებას ვინც ატარებს, გენერალური ინსპექციის, მოდი, ესე დავარქვათ, წარმომადგენლების მიერ შედგენილი დოკუმენტი. ანუ დასკვნის სახით, ხო? ხო, ანუ ფაქტიურად თვითონვე ეწინააღმდეგებიან ისინი თავიანთ თავს. აქედანაც ნათლად ჩანს, რომ ეს შეიძლება იყოს პოლიტიკური ნიშნის მატარებელი და ცდებოდეს მხოლოდ იურიდიულ სფეროს. ამაზე ეს ჩემი პირადი აზრია და ნუ მიიღებთ ამას როგორც იურიდიულ, ასე ვთქვათ, დასკვნას გამოტანილს ნებისმიერი რიგითი იურისტის მიერ, ხო? ეს უშუალოდ ჩემი პოზიცია ამ შემთხვევაში, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქის. კი ბატონო. ახლა უყურეთ რას წერს, რა არის ამ დასკვნაში მნიშვნელოვანი და იქვე მინდა გავუსვა ხაზი, როგორც კონკრეტულ შემთხვევაში ჟურნალისტური გამოძიების ერთ-ერთი სერიოზული წარმომადგენლის, იმიტომ რომ ჩემთან ერთად თქვენ უკავშირდებოდით რიგ უწყებებს, რომ კი მე უკავშირდებოდი და ხედავთ ახლა როგორია, როდესაც უკავშირდები იმას, რა ქვია, რესპონდენტს და არა უბრალო რესპონდენტს, არამედ ითხოვ შეხვედრას მინისტრთან და ითხოვ შეხვედრას კინოცენტრის დირექტორთან იმ თემატიკასთან დაკავშირებით, რომ მოხდარიყო ზუსტად აი ამ კითხვებზე გაჩენილი კითხვებზე პასუხის გაცემა და საინტერესო იქნებოდა მათი პოზიციის მოსმენა უშუალოდ პირველი პირების. ზუსტად აი კონკრეტულად აი ამ ელემენტარული მაგალითიდან გამომდინარე, ახლა მე რაც გითხარით, იმიტომ რომ ეს არის ორი მინისტრის პირობებში სრულიად განსხვავებული პოზიცია სამინისტროსი, კერძოდ კონკრეტულ ერთ შემთხვევასთან მიმართებაში, ხო? ამიტომ აი ესეთი აი ამ შეკითხვებზე პასუხის გასაცემად უპრიანი იქნებოდა ალბათ, რომ მოხდარიყო ეს კომუნიკაცია, მაგრამ რამდენადაც მე უშუალოდ აი ამ კომუნიკაციის პირობებში მათთან და მათ სამსახურებთან PR სამსახურებთან უყვართ ეს გამოთქვა PR საქართველოს PR ჯგუფი რას ქვია, ხო? არის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური, არის პრესსამსახური, ძალიან ესეთ მოდური, მაგრამ რატომღაც აი ეს ჩვენში ეს პროვინციალიზმი ვერ აღმოიფხვრა, რაღაც სხვა რელსებზე ვართ გადართული და კაცმა არის, მაგრამ ქართული ყველას ავიწყდება და ზუსტად აი ამ ფილმთან მიმართებაშიც არის ეს რომ ქართული ასე ვთქვათ ეროვნულია, ატარებს ეროვნულ სულისკვეთებას, რომ ის საჭიროა, რომ ის რეალურია და არ ამახინჯებს ისტორიას, გესმით? აი ამიტომ აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ ესეც კიდევ ერთი მახასიათებელი და ნიშანი შეიძლება და კიდევ ეს არ არის იურისტის პოზიცია. გასაგებია ეს არის, მოდით კონკრეტულ შემთხვევაში არა მხოლოდ წმინდა წყლის ადამიანური და მოქალაქეობრივი მომენტი, არამედ როგორც ჟურნალისტი გამომცემელი. კიდევ რა დასკვნა საბოლოო ჯამში მე არ წავიკითხავ იქ სამოტივაციო ნაწილს იქით დასკვნა საბოლოო ჯამში ეს არის დოკუმენტი, რომლის საფუძველზეც უნდა დაიწყოს დისციპლინარული დევნა. მინიმალურ შემთხვევაში მე ვიძახი ადმინისტრაციულ სამართალ წარმოებაში. ეს არის საერთოდ გენერალური ინსპექცია და შიდა მონიტორინგის და დეპარტამენტი მუშაობს ზუსტად აი ამ დებულებიდან, თავის საკუთარი დებულებიდან გამომდინარე და ის ანხორციელებს საქმიანობას იმ კუთხით, რომ აწარმოებს ადმინისტრაციულ დევნა, აქვს უფლება აწარმოებს ადმინისტრაციული და დისციპლინარული დევნა ნებისმიერ მის ქვემდებარე, ასე ვთქვათ, სუბიექტზე.
ამიტომ ამ შემთხვევაში ხედავთ მე წავიკითხავ ბოლო ნაწილს მხოლოდ აი ამ დასკვნის განცხადებაში მითითებული გარემოება საუბარია იმ განცხადებაზე რომელთაც ქალბატონმა მაიამ და ბატონმა ალექსანდრემ მიმართეს სამინისტროს მონიტორინგის სამსახურს სადებიუტო სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმის წარმოების 2018 წლის დაფინანსების კონკურსის ჩატარებისას ადგილი ჰქონდა საექსპერტო კომისიის დებულებების დარღვევებს წერტილი აქ არის მძიმე ნაწილობრივ დასტურდება ნაწილობრივ დასტურდება იმდენად არასერიოზული დამოკიდებულება ეს არის იურიდიული ნონსენსი რას ქვია ნაწილობრივ დასტურდება შეიძლება რაღაც კონკრეტული რამოდენიმე საკითხი რომელიც წარდგენილი იყო ხო შეიძლება ერთი გაბათილებული იყოს და ნუ არ გამოიკვეთოს იმაში რაღაც მაგრამ დასტურდება ეს იმას ნიშნავს რომ ფაქტურად ფაქტს ჰქონდა ადგილი ანუ ეს ამას უნდა მიეცეს კვალიფიკაცია შემდგომ ანუ აი ამ დარღვევებმა რა შედეგი მოიტანა ხო აი ეს უნდა იყოს ამაში შეფასებული პირველ რიგში მოყვა ამას სერიოზული შედეგი თუ არ მოყვა ხა როგორც ის მხარე დაზარალებული მხარე მოდი ესე ვთქვათ ამ შემთხვევაში ალექსანდრე ჟღენტის და მაია არჩვაძის სახით ამ შემთხვევაში მათი პოზიციიდან ხო თუ შევხედავთ ამას ყველაფერს ისინი არიან დაზარალებული მხარე თვლიან ისინი ყოველ შემთხვევაში ისინი არიან დაზარალებული მხარე და ეძებენ სამართალს ზუსტად ამ კუთხით ხო ამიტომ თუ დასტურდება ფაქტურად ეს იმას ნიშნავს რომ საბოლოო ჯამში ამან გავლენა იქონია იმ შედეგზე რა შედეგიც დადგა ანუ კონკურსის საბოლოო შედეგზე ამას უნდა მოყოლოდა შესაბამისად დისციპლინარული დარღვევა და ვინ ჩაიდინა ეს დარღვევა ვინ იყო ამაზე პასუხისმგებელი პირი ეს უნდა გამოეკვეთა მონიტორინგის სამსახურს ესე რომ იწერს აქ მარტო რომ ნაწილობრივ დასტურდებაო ხო რაში დასტურდება კონკრეტულ შემთხვევაში რომ არ გამო აი ეს ვინაიდან კონკურსანტებსა და კომისიის წევრებს შორის ინტერესთა კონფლიქტის გამოვლენას არ უნდა დაჭიროებოდა 82 დღე და კინოცენტრის წარმომადგენლებს არ უნდა დაეშვათ პროცესის ბოლო დღე ვინ კონკრეტულ წარმომადგენლებს არ უნდა დაეშვათო ხო ვინ კონკრეტულ წარმომადგენლებს არ უნდა დაეშვა აქ უნდა იყოს იდენტიფიცირებული კინოცენტრის ის თანამშრომლები ვინც უშუალოდ ჩაიდინეს ეს კანონგადაცნობა დარღვევა თუ რაღაც ამას კეცაგე შეფასება ჭირდებოდა ზუსტად ეს ადამიანები უნდა იყვნენ იდენტიფიცირებული არის ეს კინოცენტრის დირექტორი თუ არის ეს მისი რომელიმე რიგითი თანამშრომელი თუ მათი ჩარევის შედეგად მოხდა ეს ყველაფერი ეს არაფერი აქ გამოკვეთილი არ არის ეს არის ფილკინა გრამატა რა ეს დასკვნაც არ არის რა მე მინდა მინის მიმართო რომ აი ესეთი თანამშრომლები რო გიზით რომელიც აი ესეთ დასკვნებს აკეთებენ ხო შესაბამისად მე არ ვიცი ეს ნახლად მიანიშნებს საშინელ არაკომპეტენტურობას და საკუთს ან თანამშრომლობის უფლებამოსილების ბოროტას გამოგონებაზე მოდი რა დავაკმაყოფილოთ აი იმის რა ქვია ადამიანების აი ეს მოთხოვნა და რამენაირად იქნება გული მოულბოთ და რაღაც ესეთ ნაბიჯს უფრო ხედავ მე აქ აი ხო რა იცით რა თქვენც რაღაცაში ცოტა რაღაცაში მართალი ხართ აი ესეთი რამე რომ მაგრამ კი ბატონო ეხლა ვინმე შეიძლება თქვას რომ აი ამის შემდგენელმაც რომ ეს არის სარეკომენდაციო ხასიათის ხო თუ სარეკომენდაციო ხასიათისაა თუ შენ იძახი რომ ამაში ჩანს ესა რა ქვია საექსპერტო კომისიის დებულების დარღვევა ხო დებულების დარღვევა არის სერიოზული დანაშაული მინდა გითხრათ იმიტომ რომ დებულება განსაზღვრავს დაფინანსების საკითხებს დებულება განსაზღვრავს პროექტის ასე ვთქვათ შერჩევის საკითხებს გამოკვეთის საკითხებს და ასე შემდეგ კი მაგრამ თვითონ მიუთითებენ ხო დანაშაულებრივ ქმედებას ხო არა თუ იძახი რომ არისო ეს ამას შესაბამისი კვალიფიკაცია უნდა მოყვეს რა თქმა უნდა და ვინ ჩაიდინა რატომ ჩაიდინა რა იყო мотиваცია მისი ამის ჩადენის და კი ბატონო აი შეკითხვებია რომელიც ვერ დავუსვით ვერ შევხვდით ამას მე არ დავუსვავ იმას და ვერ დავუსვავ აი ამ მონიტორინგის სამსახურის უფროს ვაჟა ხმალაძეს იმიტომ რომ ვაჟა ხმალაძე არ გახლავთ ის პიროვნება და აი ზღორეთ აქ იკვეთება რომ ეს არის პოლიტიკური ნიშნის მატარებელი არ არის ამაში კონკრეტიკა
ესმით ამ დასკვნაში. ამ დასკვნაში უნდა იყოს კონკრეტული გვარები, კონკრეტული სახელები და კონკრეტული იმიტომ რომ დებულება ყველა ადამიანს ვინც ჩართულია ამ პროცესში, ქალბატონი ქეთევი. ყველას აქვს თავისი ფუნქციონალური დატვირთვა, თავისი ფუნქციონალური მოვალეობა, უფლება მოვალეობა. და უფლება მოვალეობა ისე არ ირღვევა თუ ამას ვინმე არ არღვევს. გესმით? რა თქმა უნდა. ანუ დანაშაულში რა არის? არსებობს სუბიექტი, სუბიექტური მხარე, არსებობს ობიექტი, ობიექტური მხარე, ხო? სხვანაირად როგორ უნდა განსაზღვრო ან мотивация, ან როგორ უნდა გაიგო თუ არ ახდენ პიროვნების იდენტიფიკაციას, ან არ გამოკვეთე სუბიექტი, ან არ გამოკვეთე სუბიექტური მხარე, არ გამოკვეთე ობიექტი, არ გამოკვეთე ობიექტური მხარე. მაშინ რა დასკვნებს აკეთებენ ესენი და ვისთვის შეადგინეს ეს დასკვნა, ის მაინტერესებს რა. ბატონო, იმისათვის მარტო რომ ჩვენი ასე ვთქვათ აი ამ მეორე ნაწილის ვინ ჩვენ მოგმართა ხო? ბატონი ალექსანდრეს და ხო მოსარჩელი ასე ვთქვათ. ჩვენთან არ არის მოსარჩელი, მაგრამ მოდით ასე დავახსენოთ. ხარის ასე ვთქვათ ინტერესი დაეკმაყოფილებინათ რაღაც კუთხით მაინც. არ არის ეს არასერიოზული მიდგომა, გესმით ეს არასერიოზული მიდგომაა და აი ესეთი არაკომპეტენცია ზუსტად ღუპავს და მე უფრო კიდევ ვინაურებ რა ეს არ არის იურიდიულად მე გითხარით რა არის ძალიან მარტივია ყველაფერი ამას დიდი იურისტობა არ ჭირდება ნამდვილად და არც დიდი ადვოკატობა ჭირდება და არც დიდი პროფესიონალიზმი ჭირდება იმისათვის რომ გამოკვეთო და დაიწყო დისციპლინარული დევნა იმ შემთხვევაში თუ გამოკვეთილია დანაშაული და ნაწილობრივ გინდაც ნაწილობრივ იყოს გამოკვეთილი დანაშაული რა იყო ეს გადაცდომა ის ხო სამსახურებრივი შეუფერებლობა შეუსაბამობა თუ რასთან აქვს საქმე ხო უნდა გამოკვეთილი იყო რა ისთვის არის აბა ეს მონიტორინგის სამსახური თუ არ გამოკვეთა ეს აი იცით უამრავი რაღაცა შეიძლება აქ არის ფინანსურ სიტუაციასთან ფინანსების განკარგვასთან კომისიის ჟიურის წევრებთან დაკავშირებითაც ანუ რაღაცები იკვეთება იცით რამდენიმე ვერსია და ეს ჩემი ვერსიებია შეიძლება თუ არა ვთქვათ აი ამ კუთხითაც ვიმსჯელოთ რომ დარღვევები არის აი ამ კუთხითაც და კიდევ ერთი და მე თქვენ გამეცით პასუხი და აღარ ჩავერევი მე მაინტერესებს ბოლო იმ პასუხთან დაკავშირებით რომელიც რატომღაც როდესაც ჩვენ ვითხოვდით კი ბატონ ზურაბ მაღალაშვილთან შეხვედრას რომ ჩვენ დაგვესვა ზუსტად ეს შეკითხვები რომ დაგვესვა აი ახლა რა ვერსიებიც მე გამიჩნდა თქვა დარღვევებთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა ვერ შევხვდი კი როგორ არა ბატონ ზურაბ მაღალაშვილს კინოცენტრის თავმჯდომარეს თუ დირექტორს ჩვენ მიგვითითეს და ოფიციალურად მივიღე ეს პასუხი რომ თურმე ალტერნატიულმა პროდიუსერმა არ იცოდა მას არაცნობეს თავარ ესე იგი მეორე პროდიუსერმა არაცნობა პირველ ტურში დანიშნული გასაუბრების თარიღის შესახებ რის გამოც მან ვერ შეძლო პროექტის წარდგენა ჟიურის წევრების წინაშე ხოლო მოგვიანებით გაიგო რომ დასრულებული იყო და ასევე თურმე აცნობეს პროექტის იმ წარმომადგენლების არასათანადო ქცევის შესახებაც რომლებიც გამოცხადდნენ გასაუბრებაზე და უპატივცემულობა გამოიჩინეს როგორც ჟიურის წევრების ასევე კინოცენტრის მიმართ მაგრამ ეს ყველაფერი და ეს კაცი ტოვებს თურმე პროდიუსერობიდან გადის ყველაზე კი როგორ არა ყველაზე მოკლე დღე აი ამ პროექტის პროდიუსერობიდან გადის და ამ ყველაფერს ეს პროდიუსერი ბატონი ბადრი სიფრაშვილი წერს როდესაც მთავრდება კონკურსი იმის შემდეგ სადღაც 8 დღის შემდეგ აი ეს არის თუ არა რაიმე კავშირში თქვათ და სიტყვაზე არასათანადოდ მოიქცნენ პროექტის წარმომადგენლობა ესე იგი ნახეს მათ დარღვევები და იმით მოიქცნენ არასათანადოდ ადამიანური თვალსაზრისით იურიდიულად ამას არავითარი პარაკი ამას არავითარი ძალა არ აქვს კი ბატონო აი ეს მაინტერესებდა ეს დოკუმენტი არის 8/05/2018 ანუ მას მერე რაც კონკურსი ჩატარებულია დამთავრებულია დიახ დამთავრებულია ფაქტიურად რამდენადაც მე ვიცნობ ახლა მასალებს ბატონ ალექსანდრეს და ქალბატონ მაიას ალტერნატიული დაფინანსებაო წარდგენილი აქვს საბუთები ამის თაობაზე წარდგენილი აქვს და ისინი დავებიან რომ არა გაქვთ დიახ ეს იყო ერთ-ერთი იმათ რა ქულა დააკლეს ამის გამო რამდენადაც მე ვიცი ეს არის ზუსტად აი მის გამართლების მცდელობა აი ეს დოკუმენტი იმიტომ რომ
აი ამ ადამიანს ჯერ ესეთი ამას არა ამან კინოცენტრში დაწერა და მიმართა ესე არ ხდება რა იურისპრუდენცია ეს არის მეცნიერება სერიოზული მეცნიერება როდესაც საუბარია ალტერნატიულ დაფინანსებაზე იქ არის ორი იურიდიული მხარე იურიდიული მხარე ერთმანეთთან აფორმებს დოკუმენტაციას გესმით არც ბატონ აი ამ ვინ არის ბადრი სიფრაშვილი ხო და არც მეორე იმას რა ქვია მხარეს ვინც გააფორმა ხელშეკრულება მასთან ამ დენონსაციის შესახებ ხელშეკრულების შესახებ არ უცნობებია არც ერთისთვის არც მეორე ის დოკუმენტაცია წარდგენილი იყო რამდენადაც მე ვიცი და მე არ ვცდები იმაში რა ქვია კინოპროექტის წარდგენის მომენტში ანუ მას იურიდიული ძალა ჰქონდა პროექტის დასრულებამდე და დღესაც აქვს იურიდიული ძალა რამდენადაც მე ვიცი ეს დოკუმენტი ჯერ არ არის დენონსირებული ამიტომ მე ეჭვი მეპარება რომ შეიძლება ეს საერთოდ იმ ადამიანის დაწერილი იყოს იმიტომ რომ ეს არის დაბეჭდილი ეს შეიძლება ხელნაწერი არც ბადრის სიფრაშვილი ხო არის ეს კი არა არის ბეჭედი არ წია მაგრამ არის ეს ბადრის სიფრაშვილის ხელმოწერა რა ვიცი ხო არ ვიცი ვერ გეტყვით რა ვერ შეგა თუმცა ბეჭედი არა ვერ შევაფასებ მაგრამ როდესაც საუბარია კი მაგრამ ამ ბადრის სიფრაშვილთანაც არის შეკითხვა მაშინ ამ შემთხვევაში თუ ეს სიმართლეა რა თქმა უნდა თუ ეს იცოდი მანამდე კონკურსის დამთავრების მერე რაღაც მიმართავდი მაგრამ მანამდე მიგემართა ხო ან რა ის არის ჯერ ადამიანური ურთიერთობიდან გამომდინარე როდესაც შენი კომპანიონები არიან და მათთან ერთად რაღაც პროდუქტი არა ის ამბობს რომ მან არ იცოდა მეორე პროდიუსერმა თურმე არაცნობა მას პირველ ტურში დანიშნული გასაუბრების თარიღის შესახებ რის გამოც ვერ შეძლო პროექტის წარდგენა ჟიურის წევრების წინაშე რაშუაშია პროექტის წარდგენა არ წარდგენა იქ ერთი აი ეს ვერ გავიგე რაღაც გაუგებრად წერია ხო არა გინდა წარდგენა რა სულა იყო აუცილებელი ის ყოფილიყო წარმოდგენილი გასაუბრებაზე ეს ადამიანი. აი ამის დაკონკრეტება. არა ძირითადი განხორციელებელი, არამედ დამფინანსებელი. ის მოდის ალტერნატიულ დაფინანსებაში შემოდის ეგრეთ წოდებულ ჟარგონით ვიტყვი, წილში შემოდის რაღაცაში, საქმეში გეხმარება, რომ განახორციელოს პროექტი, ხო? ეს შენ კომპანიონი ამ შემთხვევაში, ხო? მაგრამ მას ოფიციალურად უნდა განაცხადებინა, იცით რა, მეგობრებო. ჯერ ესეთი ეს ადამიანური ჟესტია, როდესაც მე და თქვენ კომპანიონები ვართ, მე თუ რამეს ვაპირებ, ან გასვლას ვაპირებ, ან არ მომწონს თქვენი საქციელი, მე თქვენ უნდა გითხრათ ეს ამის შესახებ. ეს ხო, წერილობით უნდა ანუ დოკუმენტი შევქნათ, გავწყვიტოთ ხელშეკრულება, ხო, რომელიც გვაქვს. ესეთი რამე ბუნებაში არ ყოფილა. ხო? არ ყოფილა. ამიტომ აი ეს თარიღიც მიანიშნებს ამაზე რა 8.05.2008 თარიღი მაინც წაშალეთ თქვენ მამაცხონებულებო აქედან რა ეს 8.0 და ცოტა ადრეული რიცხვით მაინც გაგეფორმებინათ სანამ კონკურსი დასრულდებოდა მანამდე მაინც გაკეთებინათ ეს ამიტომ ჩემთვის ეს იურიდიული ძალის მატარებელი დოკუმენტი არ გახლავთ დიდი მადლობა ეს არის ხოლოდ იმ პოლიტიკური ამიტომ აი ესეც უკვე შეკითხვაა რა ესეც შეკითხვაა და არ ვიცი ამ შეკითხვას დაუსვათ თუ არა თქვენ თუ მოგეცემათ იმის შესაძლებლობა ზურაბ მაღალაშვილს ხო ამის თაობაზე რომ გაგცეთ პასუხი და სამინისტროსთან მიმართებაში დავსვით ჩვენი შეკითხვები რა შეკითხვებზეც უნდა გასცენ პასუხი ამიტომ მარტო ნაწილობრივი დანაშაულის და ფიქსაცია და ნაწილობრივი დარღვევების ფიქსაცია კი მაგრამ მოხდა ეს დარღვევა მე ვინ არის პასუხისმგებელი ამაზე ხო სად არის გამოკვეთილის პასუხისმგებელი პირები? ვინ კონკრეტული წარმომადგენლები? აი ამ შეკითხვაზე პასუხი უნდა გასცეს მინისტრმა და უნდა გასცეს მინისტრის იმ სამსახურმა, ვინც ეს დოკუმენტაცია შეადგინა. ბუნებრივია და ამ შემთხვევაში, ყველა შემთხვევაში, იმიტომ რომ კომისიის შექმნაშიც კომისიას ვინ ქმნის, დებულება კარგად წაიგეთ, რომ ქმნის კინოცენტრის დირექტორი. ამიტომ ვინც ქმნის კომისიას, ისიც არის პასუხისმგებელი კი იმაზე, რა ქვია, ამ კომისიის წევრების საქმიანობაზე. ამიტომ მე ბევრი რაღაცა, ხო, თავარი პასუხისმგებელი. ბევრი ეწოდებული ლაზეიკები რო არის დატოვილი დებულებაში, კი ბატონო, ერთ რამეში ვეთანხმები, რომ დებულება გადასასინჯია და არ არის დებულება, იმიტომ რომ უნიჭო ადამიანები შედგენილია. ის დებულება, მაგრამ იმ უნიჭო ადამიანების შედგენილი დებულებაში ანუ არა პროფესიონალები. ხო, არა, იმიტომ რომ ურთიერთგამომრიცხავ რაღაცებს შეიცავს და ამიტომ რახან არსებობს ესეთი დოკუმენტი და რახან არსებობს ესე და ფიქსირებულია დარღვევა, ხო? შესაბამისად უნდა განხორციელებულიყო ამ ფიქსირებულ დარღვევაზე დისციპლინარული პირების იდენტიფიკაცია და მათი დისციპლინარული, ასე ვთქვათ, დევნა.
ბატონო კონსტანტინე, მოდით ამ შემთხვევაში ეს რო განეხორციელებინათ, უშუალოდ ამაში მოყვებოდა აუცილებლად ჩემი ღრმა რწმენით კინოცენტრის დირექტორი და არა მარტო კინოცენტრის დირექტორი, არამედ ის ადამიანები, ვისაც ამ პროექტთან საერთოდ აი ამ კონკურსთან შეხება ჰქონდა. მე ვფიქრობ, რომ ამომწურავი პასუხი მივიღეთ თქვენგან, მე რაც მაინტერესებდა და ერთი მომენტი კიდევ მინდა გავიარო კონსულტაცია საჯაროდ, აგერ ეთერით და მითხრათ აი აქ ღია ეთერში პასუხი. ჩვენ ჟურნალისტური გამოძიების სამსახურს გვაქვს თუ არა რომ მოვითხოვოთ ყველა შეტანილი პროექტის გადასინჯვა და ანუ რამდენად აკმაყოფილებდნენ საჯარო ინფორმაცია როგორ არა გვაქვს ყველა პროექტის ეხლა თუ კომერციულ საიდუმლოებას არ შეეხება და ის რაც არ წარმოადგენს კომერციულ პირად საიდუმლოებას და რასაც კანონი ითვალისწინებს, იმის საჯარო ინფორმაციის მიღების უფლება ჩვენ გვაქვს. აბსოლუტურად იქ ფინანსებზე თუ რაოდენობის თანხები შეიძლება იყოს გამოყოფილი კონკურსის პირობებზე და ასე შემდეგ, იმას რასაც არ გძალავს კანონი, ხო, იმის მოთხოვნის უფლება ჩვენ გაგვაჩნია და ჩვენ არ ვიცი ეს თქვენ შეგიძლიათ მიმართოთ იმას რა ქვია უშუალოდ კინოცენტრს რომ კონკურსის აი ამ ყველა კონკურსის პირობების ირგვლივ ინფორმაცია მოგაწოდონ და საჯარო ინფორმაცია. კი ბატონო და იცით აი საბოლოო ჯამში რეზიუმესავით რო გავაკეთოთ ხო? სანამ რეზიუმეს გააკეთებთ ბატონო კონსტანტინე კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვათ იმას რომ რამდენად კანონიერად მოხდა პირველი ტურის დროს ანუ მეორე ტურში უკვე მის გარეშე იყო ერთ-ერთი კონკურსანტი კონკრეტულად ზაზა ხალვაში გამოაკლდა აი ამ ჟიურს. ანუ კი ბატონო დებულების დარღვევა და ეს არის 82 დღე რო ელოდები იმას რა ქვია ხო სად არის ეს კი ბატონო და რეზიუმის სახით და წერილობით სად არის ან წერილობით როგორ ამას თავისი პროცედურები აქვს პროცესუალური რაღაც მოთხოვნები აქვს შესაბამისად ხო აი რამდენად ეს ამიტომ ეს დასკვნა რომელიც დაიწერა ამ დასკვნაში უნდა ყოფილიყო ეს ასახული რამდენად სწორად მოხდა მისი ჩანაცვლება როგორ მოხდა რომელი პუნქტი არის დარღვეული იმისი რა ქვია დებულების ზუსტად კონკრეტიკა ხო რომ მიწერენ აი ამ კონკრეტულ ხო დარღვეულია ნაწილობრივ დასტურდება დარღვეულია რა რომელი დიახ ჩვენ ესე იგი უამრავი კითხვები დაგვიგროვდა ისევ რა თქმა უნდა ეს არის სამინისტროსა და კინოცენტრის მიმართ არასერიოზული დამოკიდებულების უცოდინარობის ტიპიური მაგალითი და დოკუმენტის შედგენის იმიტომ რომ წარმოდგენა არ აქვს იმიტომ რომ წარმოდგენა არ აქვს რომ როდესაც რაღაცა ფაქტზე იძახი რომ არის დარღვევა კი მაგრამ ვინ ჩაიდინა ეს დარღვევა პიროვნების იდენტიფიკაცია არ უნდა და იკვეთება თუ არა აქ თქვენი აზრით გინდათ ჩათვალეთ როგორც მოქალაქის როგორც ჟურნალისტური გამოძიების წარმომადგენლის და ბოლოს როგორც იურისტის აი კომპეტენციიდან გამომდინარე აი თქვენი თვალთახედვით იკვეთება თუ არა ვთქვათ აი ეს დარღვევა შეიძლება თუ არა ჩაითვალოს დარღვევად რომ თუ ვთქვათ ამას პოლიტიკური მოტივი აქვს რაღაცა პოლიტიკურად იდევნება ეს პროექტი არის თუ არა ეს დარღვევა რა ის რამდენ იმ კონკრეტულ ფაქტზე უნდა ვისაუბროთ ხო ატარებს ეს პოლიტიკურ ნიშნებს მე გითხარ რატო ატარებს იმიტომაც გითხარით რომ არ შეიძლება რომ ერთ მინისტრს კონდეს ერთი ისა რა ქვია შეხედულება და მეორე მინისტრს კონდეს სრულად განსხვავებული წარმოდგენა თავის სამინისტროს მუშაობის სპეციფიკის შესახებ. და ფიქრობ თუ არა რომ აქ არის გარკვეულწილად პოლიტიკური სამართალი ხა მიხეილ გიორგაძე როგორ იმას რა ქვია გადააღები მოდი რა პირდაპირ თქვა რა სიმართლე მიხეილ გიორგაძე როგორ კიტოვანის სიძე როგორ გადააღებინებდა ზვიად გამსახურდიაზე და აი ამ თემატიკაზე ამ ფილმს იმიტომ იყო ეს პოზიცია რა დასაფიქსირებელი ბოლო გაიღვიცეთ რა ხალხს ადახართ რა კარგი დიდი მადლობა ბატონო კონსტანტინე ჩვენ ვესაუბრეთ იურიდიული შეფასებისთვის ბატონ კონსტანტინე ფორჩხიძეს ახლა ისევ ამას არ ჭირდება უკვე იურიდიული შეფასება ეს არის პოლიტიკური მოტივებით განპირობებული და განსაზღვრული თემატიკა და ეს ისე არ დარჩება რა იმიტომ რომ
ფილმი მაინც იქნება, არსებობს კიდევ სამართლებრივი გზა, რომლის მოძებნაც არ იქნება მარტივი, საქართველოს არ არის, არ წარმოადგენს მარტო ესე ჩაკეტილ კონკრეტულ გეოგრაფიულ ტერიტორიულ ერთეულს. ბუნებრივია, როგორც მათთან ჩამოდიან საზღვარგარეთიდან სტუმრები, ჩვენთანაც ჩამოდიან და ჩვენ ჩავდივართ სადღაც და გვყავს კონტაქტები და კავშირები. ამიტომ ეს ფილმი მე ვფიქრობ, რომ ახლა უფრო მხარეთ გამოვდივარ ამ შემთხვევაში მართალია, მაგრამ არა, მხარეთ ვერ გამოვდივარ ბატონო კონსტანტინე, მაგრამ არა, ამ შემთხვევაში თანაუგრძნობ და მინდა რომ მხარე ვიყო რა. უკვე აი დიდი მადლობა, მაგრამ მინდა რომ მხარე ვიყო და ნუ დავარღვევ ნორმებს ჟურნალისტური ეთიკის. მე შემიძლია დავარღვიო ეს როგორც იურისტმა, მაგრამ მე ვერ დავარღვევ. მე მინდა მაყურებელს შევახსენო მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ შევთანხმდით მე და ბატონი კონსტანტინე რომ ის რეგალიებს არ წარმოვაჩენდი, მაგრამ ჩვენ ვესაუბრებოდით არა უბრალოდ იურისტს, არამედ ექსპერტს ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში და სამხედრო კონტრდაზვერვის მაღალ ჩინოსანს კოტე ამბობს ხოლმე ბატონი კონსტანტინე რომ ყოფილიო, მაგრამ ასეთ სისტემაში ყოფილები არ არსებობენ. ჩვენ ახლა ისევ ბატონ ალექსანდრე ჟღენთან გადავინაცვლებთ. მადლობა ბატონი კონსტანტინე. მადლობა თქვენ. მადლობა ტელემაყურებელს. ახლა კი ბატონო ალექსანდრე ნელ-ნელა ჩვენ უნდა დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემა. ამით დამთავრდა სიურპრიზები? ამით დამთავრდა სიურპრიზი. მე მგონი ბოდიშის მოხდა ჩვენს წინაშე მოუწევს დევს. მე უკვე შეკითხვა მქონდა თქვენ რა სიტყოდით ამის თაობაზე და უკვე მე მინდა რომ მთლიანად გადმოგცეთ სიტყვა თქვენ, მე გავჩერდე, იმიტომ რომ და ბარემ დავსვა ეს შეკითხვა. ბატონო ალექსანდრე, ისევ გავიმეორებ და შეგახსენებ თქვენს თანამდებობრივ უფლება, თანამდებობრივ მოვალეობას, რომ თქვენ ხართ საქართველოს სახელმწიფო კინოკორპორაციის დამფუძნებელი 1990 წელს და ასევე საქართველოს პარლამენტის კინოკომისიის თავმჯდომარე. აი ამ თქვენი კომპეტენციიდან გამომდინარე. თქვენ რომ და იმ კინოკორპორაციის ნანგრევებზე დაარსდა ეგრეთ წოდებული, დაფუძნდა ეგრეთ წოდებული ეროვნული კინოცენტრი. თქვენ ბატონო ალექსანდრე რომ ყოფილიყავით და ხართ, მაგრამ პრაქტიკულად რომ ყოფილიყავით ისევ ზურაბ მაღალაშვილის ადგილზე. მაპატიეთ, ახლა არ გამიბრაზდეთ, ხართ, ვიცი, მაგრამ ნუ ახლა პრაქტიკულად სხვებიარია. თქვენ როგორ მოექცეოდით ყველაზე მოკლე დღე აი ამ პროექტის სცენარის ავტორებსა და რეჟისორს აი ამ მოთხოვნებთან დაკავშირებით, რასაც ისინი მოითხოვენ, ან საერთოდ აი ამ პროექტთან დაკავშირებით როგორ მოექცეოდით და რას გააკეთებდით და აი აქედან გამომდინარე იქნებ მეგობრდნენ რა უნდა გააკეთონ. დიახ. აი თქვენ რას იზამთ? მე ამ ადგილზე ვერ ვიქნებოდი, იმიტომ რომ მე რომ ყოფილიყავი მის ადგილზე, ამ კინოკორპორაციის ხელმძღვანელი რომ ყოფილიყავი, ყველაზე მოკლე დღე არ მოხდებოდა. ეს ერთი. როდესაც ვიყავი მაშინ მე საგანგებოდ არ დავიწყე იმ ფილმის გადაღება, სანამ კინორეფორმას ჩავატარებდით სახლის სიხარულისა. ვერ შემიშლიდა ხელზე მთელი ძალისხმევა მე ამ რეფორმას შევალია. საბოლოოდ პუტჩის შემდეგ მოხდა ასეთი რამ. ეს ფილმი დახურეს, ფილმის ისტორია მხატვრული, მსოფლიოში უნიკალური პროექტი. ფული მიიტაცეს, ამის შემდეგ სულეიმან მეორე იყიდეს და აჩვენეს ქართულ საზოგადოებას. აი ეს ადამიანები სულეიმან მეორის მომხრეები არიან. და არა იმ ადამიანებისა, ვინც სიხარულის სახლში იყო და ვინც პირველ ნაწილში არის ყველაზე მოკლეს დღის. ესენი არ არიან ქართული სახელმწიფოს თბიალები, არც ქართველურად იქცევიან ნებისმიერ გამოვლენაში და არც
სამართლის და სიმართლის დამცველი. ამიტომ ყველაფერს პასუხი უნდა გაეცეს. რამდენჯერ უნდა იყოს დაკავებული და ცეკაში გამოძახებული ხელმძღვანელობა, რომ ჩვენ არ შეხვდეს, ხო? საშველი არ არის, უნდა გაეცეს ამას პასუხი. ჩვენ რასაკვირველია. ჩვენ აგერ ტელემიმართვაც გავაკეთეთ და ის კითხვები დიახ მანიშნებენ რომ 4 წუთი დაგვრჩა ბატონო ალექსანდრე და უნდა დავასრულოთ და მოკლედ აი ამ დროში რომ ჩავეტიოთ მითხარით ბატონო ალექსანდრე კონკრეტულად რას მოითხოვთ მინისტრი ესენი ყველაფერი უკვე გავშალეთ და ვთქვით მაგრამ კონკრეტულად რომ ჩვენ ჩავედიოთ ანუ 1 წუთში უნდა ჩავედიოთ მინისტრმა ყოველგვარი მოხელეების გარეშე კონკრეტულად უნდა მოგწეროთ ჩვენ პასუხი ჩვენ მას მივმართავთ კონკრეტულად ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ეს პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი საზოგადოებისთვის მხატვრულად არ ამგონია რომ იყოს იმ დონეზე რა დონეზეც მათ უნდათ ეს იყოს და უნდა მოგცეს პასუხი თვლის თუ არა ის კონკურსი ჩატარებულად იურიდიულად შეიძლება კონსულტაციები გაიაროს ვიღაც იურისტებთან თუ არ ვიცი ვისთანაც უნდა თუ ყავთ ასეთები კინოსამართლის ისინი თორე თანამდებობაზე შეიძლება დანიშნოს სხვა ადამიანი და ის თავისუფლებას მისცემს რაღაც აი თუ წაგიკითხეთ ისეთი რაღაცა და თუ თulis რომ ეს კონკურსი ჩატარდა და მიგვითითოს ან უნდა დაწეროს რომ კონკურსი რა ჩატარდა და მაშინ უკვე ასე ვთქვათ ჩვენი ფილმის წინსვლის სხვა მეთოდებს ჩვენ და აუცილებლად უნდა გამოყოს თანხები ამ პროექტის პრაქტიკულად წარმოებისთვის. ხო? ყველაზე მოკლედ ესო განხორციელდეს. მე კიდევ ვამბობ, პრინციპული საკითხია ესო. კინოცენტრმა გამოყოს თორე ფულის შოვნა. დიახ. აი ალტერნატიულის. დიახ. ყოველთვის შეიძლება გააჩნია ვისგან? დიახ. და ვისთვის? დიახ. აი ეროვნულმა კინოცენტრმა რომ გაამართლოს თავის სახელწოდება ერთხელ მაინც. დიახ. უნდა გამოყოს ფული. ჩვენ ყველანაირად შევეცდებთ ასე იყოს. თუ არა და მაშინ უნდა დაგვისაბუთონ რატომ ბლოკავენ ჩვენ. მოკლედ დავა არ წყდება იქამდე სანამ არ გამოიყოფა საჭირო სახსრები აღნიშნული პროექტის აუცილებლად პრაქტიკულად წარმოებაში მოყვანისთვის ჯერ ერთი ეს მორალური მხარეა მეორეც აქ ძალიან ბევრი დარღვევა შეიმჩნევა მესამედ ბატონმა ალექსანდრემ არაჩვეულებრივად ახსნა ყველაფერი არა მარტო როგორც სცენარის ავტორმა კონკრეტულად აღნიშნული პროექტის არამედ როგორც იმ პროფესიონალმა თანამდებობის პირმა რომელიც თანამდებობაც არაერთგზის უკვე თქვენ შეგახსენეთ და გაცნობეთ მე კი გეტყვით რომ 2019 წელს საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას იუბილეა არის 80 წლის თავი ასე რომ სულ მალე კი იქნება ის დღეები რომელიც საქართველოსთვის არა მარტო თბილისისთვის საქართველოსთვის რა თქმა უნდა ძალიან მძიმე დღეებია ალბათ აჩვენებენ სათანადო ფილმებს დიახ მე პირადად ტელეკომპანია PKTV-ს და პირადად მე მაქვს დოკუმენტური სამსერიანი ფილმი აი ამ პუჩთან აი ამ სისხლიან დღეებთან დაკავშირებით მე შეგახსენებთ რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ კინორეჟისორი ბატონი ალექსანდრე ჟღენტი და არა უბრალოდ კინორეჟისორი საქართველოს სახელმწიფო კინოკორპორაციის დამფუძნებელი 1990 წელს ამ კორპორაციამ 1991 წლის 10 იანვრამდე იფუნქციონირა დღემდე რა თქმა უნდა არსებობს მაგრამ პრაქტიკულად მის ნანგრევებზე შექმნილი არის საქართველოს ეროვნული კინოცენტრი და ბატონი ალექსანდრე ასევე გახლავთ საქართველოს რესპუბლიკის საპარლამენტო კინოკომისიის თავმჯდომარე მადლობა ბატონო ალექსანდრე წარმატებებს კანონიერი პარლამენტის რა თქმა უნდა მე გახლდით ჟურნალისტი ქეთი სესიაშვილი ამ გადაცემის ტელეკომპანია PKTV ჟურნალისტური გამოძიების საათის ავტორი და წამყვანი მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით ნახვამდის